გონი ლაივში ვართ, გამარჯობა ევგენი. გამარჯობა ხალხი ვიყურებთ. ეში კაიღას პატარა პაუზა მქონდა, ცუდად ვიყავი და პირველი გახსნა გვაქვს, ასე ვთქვათ, არჩევნების შემდეგ რა ერთი დღე ვიყავი და მე რაღაც იძულებითი პაუზა გამოვივიდა. და ნუ მაგათმანეთ მომენატრა კიდეც უკვე ადამიანებთან საუბარი, იმდენი ხანი ჩავაგდე და მოგესალმებით. მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის და ჩვენი ასე ვთქვათ პირველი საუბარი იქნება ადამიანთან, რომელიც არის საინტერესო იმით, რომ რაღაცა პერიოდი წინ ქონდა სრულად განსხვავებული მოსაზრებები, რაღაც პერიოდის განმავლობაში მისი მოსაზრებები შეიცვალა და ახლა მე მაინტერესებს რამდენად შეიცვალა, რატო შეიცვალა, რატო არის ის ადამიანი ზოგადად საინტერესო ჩვენთვის, როგორ იცვლება ზოგადად ადამიანების შეხედულებები სხვადასხვა რაღაცებზე, მათ შორის ნუ რაღაცა ჩვენც გვეხება, რამდენადაც მე ვიცი. რა თქმა უნდა. და გონი რაღაცნაირად შეიძლება როლური ადამიანი იყო ბევრი სხვა ადამიანისთვის, რომელიც ანალოგიურად სხვა რაღაცებს ფიქრობდა და რაღაცებმა განაპირობა მის ცვლილება. მინდა წარმოგიდგენოთ ევგენი მიქელაძე, რომელიც მე მაგალითად არ გიცნობდით, ანუ უბრალოდ თქვენზე უფრო მეტი გავიგე ეხლა, ვიდრე ოდესმე თქვენ შესახებ ვიცოდი. ეხლა გავიგე. ამიტომ სიამოვნებით რაღაცა ეხლა თქვენთან ერთად გავიგებ კიდეც მათ შორის მანამდე რა ხდებოდა და ეხლა უფრო დიდი სიამოვნებით და ინტერესით მოგისმენთ ბატონო ევგენი. კარგით, დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. მადლობა მობრძანებისთვის. ჩემთვის პირველ რიგში საინტერესო არის თქვენი გადაცემა, იმით რომ სხვადასხვა შეხედულებების და სხვადასხვა პლატფორმაზე მდგომ ადამიანებისთვის არის ერთგვარი თავისუფლების პლატფორმა, სადაც ადამიანებს შეუძლიათ თავისი აზრების გამოხატვა, თუნდაც თქვენთვის ეს სრულიად მიუღებელი იყოს და რადიკალურად განსხვავებული თქვენი პოზიციისგან. ჩემს ყოველთვის არ გამიგეგეთ. აი რომ რადიკალურად მიუღებელი იყოს, მაგრამ აი რომ გაგვერჩია, ანუ ესეთი არ ყოფილა, აი მოდი აი რაღაც ხო შეიძლება რაღაცაზე გქონდეს განსხვავებული აზრი, მაგრამ არ ვიცოდეთ რატო გვაქვს განსხვავებული, იმიტომ რომ მე არ ვიცოდეთ თქვენი შეიძლება თქვენ ისეთი კუთხიდან უყუროთ, რომ მაგ კუთხიდან მეც დაგეთანხმოთ, ხო? ან მე ისეთი კუთხიდან შევახედო ვიღაცას, აგეთ უბრალოდ ჯერჯერობით არ მომხდარა ისე, რომ ვიღაცას მართლა გულწრფელად დაინტერესებოდეს, რატო უყურებ მე ასე და ვიღაცა თქვა განსხვავებაზე მეორე და თუ ევას გავარჩევ, ჯერჯერობით ესეთი პრეცედენტი არ ქონია მეთქს ამას ვამბობ. უბრალოდ მე ვთვლი, რომ დღევანდელ სიტუაციაში, დღევანდელ რეალობაში, ქართულ რეალობაში გირჩი წარმოჩნდა და განვითარდა იმ მიმართულებით, რომელსაც შეუძლია რეალურად ქვეყანაში სამომავლოდ გარკვეული ალტერნატიული ისეთი ხედვების და ისეთი პოზიციების შეთავაზება საზოგადოებისათვის, რომელიც სასარგებლო იქნება საზოგადოებისთვისაც და თუნდაც სახელმწიფოსთვის. ყველა ვხედავთ დღეს ქვეყანაში როგორი რეალობა გარშემო, მithumetes არჩევნების შემდეგ. აი ამ რეალობაში ბოლო პერიოდში თქვენი ორგანიზაციის მიერ განხორციელებული მოქმედებები, გადადგმული ნაბიჯები და პლუს ის პოტენციალი, რაც დავინახე პირადად მე ამ ორგანიზაციაში, მაძლევს იმის საფუძველს ვიფიქრო, რომ ჯანსაღი და საღი განვითარების შემთხვევაში ამ ორგანიზაციას შეუძლია რეალურად ბევრი რამე შეცვალოს ამ ქვეყანაში. და აქედან გამომდინარეობს ჩემი დაინტერესებაც არჩევნებშიც მოგეცეთ ხმა და იმედი მაქვს, რომ მომავალშიც თუ რამით შევძლებ სირაცულს მაინც შევთან თქვენ ორგანიზაციაში. რაც შეეხება ჩემს ისტორიას, მე ასე ვთქვათ ძალიან ხმამაღალი ნათქვამი რომ არ გამომივიდეს, რამდენიმე პიროვნებასთან ერთად ვიყავით, ვინც 2008 წლის მერე ბოლო 10 წლეულის საქართველოს ნაციონალისტური მოძრაობა ჩაუყარეთ სათავე, ასე ვთქვათ. ეს დაკავშირებული ძალიან ინტერესო, მართლა მაინტერესებს, აი ყოველგვარი მოტყუების, მართლა გულწრფელად მაინტერესებს 10 წლის განმავლობაში როგორ ჩაუყარეთ ნაციონალურ მოსწავლობას, აი რას ნიშნავს ეს? აი ისე მაინტერესებს, როგორ იპოვეთ ადამიანები, რამ გაიძულათ, რამ გაფიქრებინათ, რომ ესეთი რამე გაკეთებინათ, რა გამოძრავებდათ? კი ბატონო. ნუ ზოგადად ყველა ადამიანი ინდივიდია, ხო? ყველა ადამიანს თავისი ცხოვრებისეული ინტერესები აქვს, თავისი ორიენტირები, ასევე ყველანი ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ, ასე ვთქვათ, ნუ ალბათ ნაკლებად მოიძებნება ადამიანი, ვიზეც გავლენა არ მოახდინა, თქვათ, იგივე 90-იანი წლების ამბებმა, ხო? სახელმწიფო გადატრიალება იქნებოდა, შემდეგ სამოქალაქო ომები და ასე შემდეგ.
თქვენზე რანაირი გავლენა მოახდინა მოგოთხბოდათიანებამ? რეალურად რომ თქვა და ობიექტურად არა მარტო ჩემზე, არამედ თუ რამე პრობლემა არსებობს საზოგადოებაში, თუნდაც ეს ურთიერთდაპირისპირებულობა, ბოღმა, ურთიერთ სიძულული ეს ანტაგონისტური დამოკიდებულება ჯგუფებს შორის მოდის სწორედ იქიდან, რომ 90-იან წლებში მოხდა ფაქტობრივად ძალადობა, ჩვენ მე ვიცი რომ თქვენთვის ყოველგვარი ძალადობა, ყოველგვარი ესეთი გამოვლენა მიუღებელი არის და ამოსამოვალი პრინციპი არის თავისუფლება, ხო? ისე უბრალოდ მაგაზე, უბრალოდ მე სხვანაირად უყურებ, 90 წელს მეც სხვანაირად უყურებ და მაგით გიკითხე. კი ბატონო, ვისაუბროთ, როდესაც 97%-ით არჩეული ხელისუფლება ეს ინვესტიციის მისაღებია თუ მიუღებელია და ამას ძალადობრივად ამხობ, ეს არის ძალიან მძიმე დამღა და ძალიან მძიმე ისეთი მომენტი, რომლის გადალახვა და გადახარშვა იმ საზოგადოებრივ ჯგუფებს თუ ფენებს, ხო? ესე ადვილად არ ხდება და ეს ილექება, ეს შეიძლება რაღაც მომენტებში არ გამოვლინდეს, თქვათ პირდაპირი გამოვლინებებით, მაგრამ ეს 5-10 წლის მერე და სხვადასხვა თაობებში ეს აუცილებლად გამოვლინდება ხოლმე. და მე ვთვლი რომ ეს იყო ძალადობრივი აქტი, რომელიც განხორციელდა ამ საზოგადოებაზე და ამ ძალადობრივი აქტის შედეგებს კონკრეტულად ზვიად განსახურდიას ხელისუფლების შეცვლის მომენტს, ხო? ანუ ძალადობრივ შეცვლას მაგას გულისხმობთ. ეს არ იყო შეცვლა არის არჩევნების შეცვლა. ეს დამხობა. კი, მაგაში მოკლებით, სხვა რამეს მიგეთები, ანუ პოპულიზმად მარტო მაგას, იმიტომ რომ 90-იან წლებში ჩემთვის როგორც თქვა, იმ პერიოდის ახალგაზრდისთვის რა, ბევრად უფრო სხვა რამე მე მაშინ პოლიტიკური ადამიანი არ ვიყავი, ხვდებით, ანუ შეიძლება ვიღაცა იყო იმ ამიტომ მაუნიშნე ყველას ინდივიდუალური კი. მე იმ მომენტში ვიყავი სრულად დაბნეული სტუდენტი, ანუ სტუდენტი რომელსაც არ ესმოდა საერთოდ მის გარშემო საერთოდ რა ხდებოდა. და ჩემზე უფრო გავლენა იმან კი არ მოქმედა, რომ ზვიად მანამდე არც ვიყავი საქართველოში და ეს ხო. ანუ იმან კი არ მოქმედა, რომ ზვიად გამსახურდა ეს ხელისუფლება ვიღაცამ არალეგ დღევანდელი გადმოსახედიდან შეიძლება იგივე სიტყვები ვიხმარო მეც. მაგრამ მაშინ სხვა რაღაცა მქონდა პრობლემა, როგორც ერთ ჩვეულებრივ რიგით ადამიანს, რა. მაშინ ის მქონდა პრობლემა, რომ მართლა ჩემს გარშემო ჩვეულებრივად თოფით დარბოდა ხალხი და რაღაცა ისროდა და აფეთქებდა და სასწაული ხდებოდა და არ ვიცოდი სინამდვილეში რატო ხდებოდა. ეს პრობლემა ის იყო, რომ ჩემთვის ერთი რიგითი მოქალაქისთვის უბრალოდ წარმოდგენაც კი არ მქონდა და მხოლოდ დღეს შემიძლია იმის განსაზღვრა 20 და რაღაცა წლის წინ ჩემს თავს რა ხდებოდა. აი მაგაშია პრობლემა რა, რომ იმ პერიოდმა სხვადასხვა ადამიანის სხვადასხვანაირი კუთხით იმოქმედა. მე მაშინ არ მქონდა არანაირი ლეგიტიმაციის პრობლემა, უბრალოდ ფიზიკურად ვიყავი, როგორც დამფრთხალი ცხოველი, რომელმაც არ იცოდა საფრთხე საიდან ემუქრებოდა, სად უნდა გაქცეულიყო. ანუ აი ეს მდგომარეობა იყო, ჩემი მდგომარეობა და არა ის, რომ ვიღაცა არალეგიტიმურად შეცვალეს, ხვდებით? ანუ კი, გასაგებია, მაგრამ დღევანდელი გადმოსახედიდან თუნდაც და იგივე თავისუფლების პრინციპებიდან გამომდინარე, ობიექტურად რომ ვთქვათ, ეს იყო ძალადობა საზოგადოებაზე, რომელიც ასე ვთქვათ, დაშრევდა გარკვეული ჯგუფების ფსიქოლოგიაში, უკვე ცნობიერში და ეს ცნობიერი უკვე სხვადასხვა გამოვლენებებს პოულობს სხვადასხვა ფორმებით, რა. ძალიან ბევრი შემდეგ სამოქალაქო ომი იყო, ვთქვათ, აჯანყებები იყო, სხვადასხვა ტერორისტული აქტები ასე და ასე შემდეგ, ანუ სხვადასხვა ფორმით ვლინდებოდა. და ძალიან ბევრი გამოვლენების გამო წავიდა ემიგრაციაში, ძალიან ბევრი მოკლეს, დაიჭირეს, დახვრიტეს და ასე შემდეგ და დიდი მნიშვნელობა და ასე ვთქვათ, ერთგვარი საბოლოო, ანუ ბოლო წერტილად იქცა ეს 2008 წლის ომი. ანუ ეს ცნობიერებაში, ვისაც მოყვებოდა ეს ამბები და ანუ ვინც თვლიდა, რომ მაშინ მოხდა დანაშაული და ჩამოხდა უსამართლობა, ერთგვარი განცდა ყოველთვის იყო ჩემშიც და ადამიანების გარკვეულ კატეგორიაშიც, რომ უნდა მომხდარიყო საპირისპირო აქტი, ამის საპირისპირო აქტი რა. ანუ იმ ჩადენილი დანაშაულის, ასე ვთქვათ, სამართლიანობის აღდგენის იქნებოდა, თუ რაღაც აქტი უნდა განხორციელებულიყო. რატო ფიქრობთ ეს? რატომ ფიქრობდი? ხო, ანუ აი გამოსყიდვა შეიძლებოდა იმ რაღაცა იქ დროს მოხდენ, რა უნდა მომხდარიყო, თქვა თქვენი ლოგიკა მაინტერესებს. ლოგიკა არის ელემენტარული, როცა ხდება ძალადობა, ის ძალადობა უნდა აღიკვეთოს, ანუ იმ ძალადობას უნდა დაესვას წერტილი. იმ ძალადობის შედეგი იყო, რომ ყველამ ვიცით, რომ ხო, მაგრამ იმ ძალადობის შედეგად არა დღევანდელი ხელისუფლებაც კი, მათ შორის რაც ლეგიტიმურად მოდის, თქვა იმის მერე შევარდნაძე რაღაცა სააკაშვილის ხელისუფლება დღევანდელი ხელისუფლება. ობიექტურად, აი აბსოლუტურად ობიექტურად და თუნდაც იურიდიულად და ყველანაირი გაგებით რომ ვთქვათ, ნებისმიერი რეჟიმის შემდეგ
ლეგიტიმაცია არ აქვს რეალურად. დღესაც არსებობენ კანონიერი ხელისუფლების წარმომადგენლების სტრუქტურები, უბრალოდ მათ რეალური ძალა არ აქვს რეალური ძალა და აქედან გამომდინარე, ეს არის ჩვენი რეალობა. Am შემთხვევაში გადამწყვეტი მნიშვნელობა იმდენად არ აქვს, თქვა კონკრეტულ რეჟიმებს და კონკრეტულ ადამიანებს, რამდენადაც გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა, ასე თქვა, პასუხის გაცემა იმ ზოგადად მოვლენისადმი, რაც მოხდა და პასუხის გაცემა იყო ის, რომ თქვა ეს თუნდაც დასავლეთისადმი, თუნდაც იმ თავისუფლების ფასეულობებისადმი ანტაგონისტური დამოკიდებულება გარკვეული პერიოდში და გარკვეული წლების განმავლობაში და რასაც თქვა დღეს ჩვენ ვხედავთ და ვებრძვით და მიუღებლად მიგვაჩნია თქვა საქართველოს განვითარებისთვის, ხო? ეს დამკვიდრდა იქიდან გამომდინარე, რომ იგივე ეს ძალადობა განხორციელდა დასავლეთის, იგივე დემოკრატიის და ამის სახელით. რა თქმა უნდა, ეს ადამიანები სპეკულირებდნენ ამით. და ამას იყენებდნენ შერმად იმისათვის, ეს ვინ იყვნენ ეს ადამიანები? ყოფილი კომუნისტები, კრიმინალები, კომკავშირლები, რომლებმაც ასე ვთქვათ, სიტუაცია შეაფასეს, რომ იშლებოდა საბჭოთა კავშირი, შემდეგ მოახდინეს საბჭოთა გადატრიალება იმის მიზნით, რომ დაუფლებოდნენ იმ საბჭოთა კაპიტალს, საბჭოთა ქონებას, რაც დაგროველი იყო. და ამის შემდეგ მოგვევლინა ეს დიდი ნაწილი ბიზნესმენებად. დღესაც ვისაც ჩვენ ვხედავთ და ვისაც ვეძახით, ასე ვთქვათ, ძალიან მსხვილ ბიზნესმენებს და მთავრობასთან და პრივილეგირებულ ელიტარულ ბიზნესმენებს, მათი დიდი ნაწილი საიდან იშოვა ეს ქონება? რატომ იშოვა საქართველოს მოსახლეობის 1%-მა უზარმაზარი ქონება, დანარჩენი ზოგი კითხვა მაგ რუსეთში თუ იცით, აი ჩვენ რო გვაქვს მოსაზრება პრივატიზაციაზე. ქსვენიათ ხო ალბათ ამის შესახებ. ანუ რეალურად ახლა თქვენ რასაც იძახით 90-იანებში როგორც მოხდა, ანუ შეუძლებელია რომ იქ მომხდარიყო სამართლიანად, ხო? ანუ უბრალოდ ფიზიკურად შეუძლებელია. იმიტომ რომ დღემდე არ ვიცით რა წესებით მოხდა ეს პრივატიზაცია, რა იყო, თქვათ, ანუ შეუძლებელი მგონია, მაგრამ მეორე ნაწილი ესეთი რამეა რა, რომ იქ რო ესეთი მსგავსი პრივატიზაცია არ მოხდა, არ იყო, ანუ საბჭოთა კავშირში სადაც ცხოვრობდი, სადაც საერთოდ საკუთრების განცდა არ ქონდა, ხო? გონია რომ გონია უფრო მაინც პოზიტიური მოხდა, მიუხედავად იმისა, რომ უსამართლოდ მოხდა პრივატიზაციას და რაღაცეების განკერძოებაც, ბევრი რაც მოხდა 90-იანებში, თუ რამე კარგი მოხდა, მაინც ეგ მოხდა. ანუ რეალურად ადამიანებს პირველად გაუჩნდა ჩანსი, რომ კერძო საკუთრების მეშვეობით თავისუფლება მიეღოთ. ანუ დღეს თუ ვინმე ყავს თავისუფალი, დღეს თუ ვიღაცა არ არის დამოკიდებული სისტემაზე, დღეს თუ ვიღაცა შეუძლია დამოუკიდებლად შიშის გარეშე რაღაცა იფიქროს. მაინც იმ 90-იანების დამსახურება მგონია ევგენი, არ ვიცი რა არის, ადამიანურად მინდა რომ ჩვენ ერთმანეთის ემოციები რაღაცნაირად გავიგოთ. მე მაგალითად ჩემი ემოცია მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ უამრავი სუდი რამე მოხდა, კიდევ არ დაგიმატებთ იქეთ დაგიმატებთ, რომ ისეთი კოლაფსი მოვახდინეთ ეკონომიკური 90-იან წლებში, ზოგადად საზოგადოებამ რა, რომ ფაქტიურად ისტორიაში შევედით. ანუ ჩვენ ტაჯიკეთი ვართ რაღაცა რეკორდსმენები ეკონომიკური რღვევის ტემპით. ანუ მსგავსი რამე მსოფლიოში არავის არ უქნია. ანუ ომები რო გადახდათ ქვეყნებს, იმაზე უარესი ვქენით ჩვენ 90-იან მართლა ომებში რო იყვნენ მაგაც. ისეთი რაღაცა გამოგვივიდა. მაგრამ მეორე მხრივ მე ამას ესეთი სხვა ამ წარსულს ჩემს წარსულს რაღაცნაირად ვუყურებ ესე რომ ზუსტად ეს იყო ის პოტენციალი რომელმაც დღემდე მოგვიყვანა. ანუ მაშინ ჩვენ უფრო მეტად დავარღვიეთ ჩვენს გონებებში საბჭოთა კავშირი, ვიდრე მაგალითად იმ დროს ვინც ბევრად უკეთესად ცხოვრობდა ჩვენზე ბელორუსები იქნებოდნენ, უკრაინელები თუ სხვა პოსტ საბჭოთა ქვეყნები 90-იანებში, რომელშიც ეგეთი რამე არ მომხდარა. ანუ ჩვენ ზუსტად აი მაგით რასაც თქვენ საუბრობთ, რომ ესეთი ამდენი შეცდომა დავუშვით, როგორც საზოგადოება. ბევრი რამე დღეს გააზრებული არ აქვს, ჩემი აზრით. მაგალითად, მე რო თქვენ გისმენთ ადამიანს, რომელსაც უფრო აინტერესებს რომელიღაც კონკრეტული ისტორიის პერიოდი, ვიდრე სხვა ადამიანს, ხო? ეს შესავალი გავაკეთე, იქიდან გამომდინარე, რომ შემდეგ დამესაბუთებინა, რატო წამოვიდა ეს ბოლო 10 წლეულის ეს ნაციონალისტური მოზრდილი. მეც მაინტერესებს თქვენ ნარატივი მაინტერესებს, მაგრამ ეს ხო ზოგადი ნარატივის ნაწილია რა, როგორც მოქალაქეები როგორ ვუყურებთ ჩვენი საერთო ისტორიის რაღაცა მონაკვეთს. ხო და მაგას ვიძახი რომ მეთქი ეს 90-იანი წლები ყველაზე მეტად მეძვირფასება ჩვენს დამოუკიდებლობის ისტორიაში მე როგორც ერთ ადამიანს, იმიტომ რომ მაგ დროს მგონია რომ თუ რამისგან გავთავისუფლდით, ანუ რასაც გათავისუფლებას გულისხმობ, აი ისტორიული ბორკილებისგან რა, რაც საბჭოთა კავშირიდან მოგვდგამდა რომ სახელმწიფოს უნდა გაეკეთებინა ჩვენთვის ყველაფერი, აი ყველაფერი უნდა მოეხოს, ანუ აი სრული მონური ფსიქოლოგია მაშინ დავარღვიეთ, იმიტომ რომ მაშინ დავინახეთ რაღაც მომენტში უბრალოდ სახელმწიფო გაქრა ჩვენი ყოველდღიური ცხოვრებიდან, ფიზიკურად გაქრა ორთქლდა და მაშინ მივხვდით რომ რაღაცეებში ჩვენ ვართ
ჩვენი ქმედება, თითოეული ადამიანის მოქმედება, ანუ დამოუკიდებლობა ჩვენ იმას განიცავს, რომ მოსკოვიდან დირექტივას აღარ ვიღებთ. იმასაც ნიშნავს, რომ ჩვენ გვიწევს რაღაც გადაწყვეტილების მიღება და ეგ მგონია მეთქი ძალიან კარგი. და როგორ უკავშირდებოდა ზუსტად აი ნაციონალური კი გაბრაზება შეიძლება და გეთანხმებით 90-იან წლებზე ბევრი მიმართულებით შეიძლება გაბრაზება. მაგალითად იქ როგორც თუდად მოხდა პრივატიზაცია, როგორც ვიღაცებმა ჩაიგდეს. ანუ თუნდაც ეკონომიკურ თეორიაში და კაპიტალიზმის თეორიაში არის ორი მიმართულება. ერთი მიმართულება ამბობს პირდაპირ, რომ რა თქმა უნდა ეკონომიკა ეს არის თავისუფალი ბაზარი და ბაზარი არეგულირებს ყველაფერს, მაგრამ იგივე თავისუფალი ბაზრის პრინციპი აღიარებს თანაბარ საწყის პირობებს. ანუ ეს თანაბარი სასტარტო პირობები იქნა დარღვეული საზოგადოებისთვის. აი მაგის ამჯერა ხო, აი გულწრფელ, მაგის ამჯერა. მეც ამჯერა ბაზრის იმდენად მჯერა მე რომ გონია რომ ოღონდ კი მოგცენ თანაბარი ურთიერთობის შესაძლებლობა ერთმანეთთან, ბაზარი ხო ეს არის რომ გქონდეს ერთმანეთთან თანაბარი ურთიერთობის შესაძლებლობა სამართლიანი. ოღონდ ეგ იყოს. და მე სხვადასხვა აი პრივატიზაციის ამბავზე ვიტყვი რა. პრივატიზაციაშიც ეგეთი ამბავია რომ გეთანხმებით რომ რა თქმა უნდა ჯობია რომ სამართლიანი იყოს, განცდა იყოს თუ თურმე სადმე დღემდე პოლიტიკურად პრივატიზაციის პროექტებმა ცუდის დატოვა რა მეხსიერებაში ცუდი ამბები დატოვა იმიტომ რომ ცხადია იქ ვიღაცები ვინც ყოფილ კომუნისტებთან ვინც ახლო იყვნენ ვინც ჩააწყო ვინც იმ დროს ხელისუფლებასთან მოკლედ გაიგისე გააკეთა იმან დაითრია ძირითადი კაპიტალებმა წარმოიდგინეთ რომ დღემდე ჩვენი ქვეყნის კაპიტალის რაღაცა 80% მინიმუმ დღესაც ჩვენი არ არის ადამიანები. დღესაც სახელმწიფოსი არის ის 20% რაც მაშინ დავითრიეთ ვართ იმ 20%-ით რაღაცნაირად, ხო? ცუდად დავითრიეთ თუ კარგად დავითრიეთ, დარწმუნებული ვარ ის 20% მერე უფრო დაითრიეს კიდევ უარესმა კომუნისტებმა, მაგრამ დღეს უფრო გამრჯი ადამიანების ხელშია ის კაპიტალი, რომელიც თავის დროზე აი ქარხნის დირექტორებმა დაითრიეს. აღარ არის ხალხის, ამიტომ კაპიტალსაც ხო აქ ეკთვისება, რომ გადავიდეს უფრო კაპიტალსაც გამრჯი ადამიანის ხელში, მე პატრონის ხელში. საქმეც თავარი ალბათ საიდუმლოს და თავარი დეტალიც ალბათ ამაშია, რომ ეს გამრჯი ადამიანების ხელში არ გადასულა, ეს კაპიტალი გადავიდა მოძალადე ადამიანების ხელში, რომელი მოძალადეები ადამიანები შემდეგ ასე თქვათ ამკვიდრებდნენ ამინს, უკვეთდნენ მუსიკას ამ ქვეყანაში წლების დასრულების მანძილზე, ჩამოყალიბდა მაფიოზური რამდენიმე კლანი, მათ შორის იქნებოდა სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების სახით თუ სხვადასხვა რეჟიმების სახით. Ვის ხედავდით თქვენ ძირითადად ესეთ ცუდ ხალხს? და მათ შორის პირდაპირ ვამბობ, რომ ამ ყველაფრის გამართლებას ახდენდა იგივე საპატრიარქოც. ასე შემდეგ, ანუ ის უსამართლობის განცდა, როდესაც ძალადობას ახორციელებს ერთი კონკრეტული საზოგადოების ერთი ნაწილი და ის შემდეგ შენ გასწავლის ჭკუას და კარნახობს როგორ იცხოვრო და ის გიმკვიდრებს წესებს, ეს უკვე არის სერიოზული უსამართლობა. და მით უმეტეს, როდესაც კარგი შეიძლება პირადი და პიროვნული დაივიწყო, მაგრამ როდესაც უკვე ეს ყველაფერი ამ ყველაფერს მოაქვს ის შედეგი, აი მთელი ამ წლეულების მანძილზე შედეგად ვიღებთ იმას, ანუ არასწორი პოლიტიკა, ეკონომიკური, არასწორი სოციალური პოლიტიკა, არასწორი საგარეო პოლიტიკა თუ და ასე შემდეგ საბოლოოდ მივიღეთ 2008 წლის აგვისტო, რომელიც დროსაც ბეწვზე ეკიდა უკვე დანარჩენი ქვეყნის ბედიც, ამ საერთოდ ამ ქვეყნის საზოგადოების არსებობის ბედი და შეიძლება დღესაც ბეწვზე ეკიდია ბევრი რამე, იმიტომ რომ 60 კილომეტრი არის დაახლოებით 2 საათი, მაქსიმუმ 2 საათის გზა არის, რომლის დაფარვა არავინ არ არის დაზღვეული, როდის მოვლით. როდის რა დაარქვათ ტვინში და როდის ჩვენ რა გვიცავს, სინამდვილეში გვიცავს ალბათ ჩვენი მეგობრების, თქვათ ვიღაცების ანგარიშს უწევს უწევენ იმათორი, ჩვენ ხო არა? ხო, დიახ, ანგარიშს უწევს სანამ რაღაც ინტერესები თამაშობს, მაგრამ თუ დადგება, სასტორზე თუ დადგა რაღაც მომენტი, ისეთი მომენტი, კრიტიკული წერტილი თუ დადგა, იქ უკვე ისეთი თამაში დაიწყება და ისეთი მოძრაობები, ყველა მიმართულებით, მათ შორის საქართველოს მიმართულებით, რომ წარმოგვიდგინოთ რთული. აქედან გამომდინარე, როცა ეს 2008 წლის კატასტროფა, როცა ყველა შეგვეხო და ყველას თვალნათელი და ცხადი გახდა, უკვე საზოგადოებაში წამოვიდა ეს საშუალო ჩემი ასაკის და ახალგაზრდა თაობაში უკვე წამოვიდა ერთგვარი მოთხოვნილებაც, საჭიროებაც დაინახეს, ოდნავ რადიკალური მიმართულების და ოდნავ მკვეთრად გამოხატული რაღაც ეროვნული ღირებულებების მატარებელი მოძრაობის ჩამოყალიბება, რომელიც დაუპირისპირდებოდა ყველა იდეოლოგიურ მოძრაობას, რომელიც იმ დროს არსებობდა, იქნებოდა ეს ნაციონალური მოძრაობა, იქნებოდა ეს ბურჯანაძის ფრთა, მოქალაქეთა კავშირი.
ხო არ იყო, მაგრამ იმ დღეს ვინ არიანა ბოცნება ვინ არის? მოქალაქეთა კავშირის ის არის. ხო, მარჩენებია. კი, მაგას ანუ სახელმწიფოება ეხა დღეს თქვა ზოგმა ევროპული საქართველოს დაერქვა, ზოგმა და ასე შემდეგ, მაგრამ სინამდვილეში ეს ხო ყველანი ერთი და იმავე ძირიდან და ერთი და იმავე ფესვიდან მოდიან ყველანი. ანუ სახელის გადარქმევით ეხა მე რო დავირქვა, თქვა ჩინეთის იმპერატორი ხო არ იქნება ჩინეთის იმპერატორი, მე ვარ მე. და ამ საზოგადოებაში წამოვიდა ამის მოთხოვნილება, საჭირო იყო რაღაც ალტერნატიული იდეოლოგია, ალტერნატიული რა იყო, ანუ რა ქენით, მიხვდი, ანუ თქვენ ანუ როგორ ქენით ეს 2008 წელს ომის მერე პერიოდს გულისხმობთ? დაიწყო უკვე ამაზე ფიქრი 2008 წლის ომის მერე და ძირითადი ჩვენი კონტაქტი ურთიერთობა და ასე ვთქვათ პროპაგანდის იარაღი ეს იყო ინტერნეტი, თქვათ სხვადასხვა სოციალური ქსელები, აქ ამ სოციალური ქსელების საშუალებით პოულობდით თქვათ თანამოაზრეებს. შემდეგ ვიკრიბებოდით აზრთა ურთიერთობა. ეგ მაინტერესებს, ვიკრიბებოდით რა იყო, ანუ აი როგორ იდეებს როგორ ავრცელებდით, როგორ იყრიბებოდით, აი ეგ ისტორია რომ ჩაოლებრივად როგორც დღეს ხდება თქვათ სოციალურ ქსელებში, თქვათ დაიდება რამე პოსტი ან რაღაც მოსაზრება, შემდეგ იმაზე ან ვინმე დააკომენტარებს, ან ვინმე გამოეხმაურება აზრთა ურთიერთგაცვლა გამოცვლა ხდება და ასე ხდება ადამიანების პოვნა, ასე ვთქვათ. კი, აი მაგალითად ჩვენი მომხრე ვინც იქნებოდა, შემდეგ იმას ვეკონტაქტებოდით და ვთქვათ შეხვედრაზე ვიწვევდით და აზრთა ურთიერთგაცვლა გამოცვლა ხდებოდა და შემდეგ თავარი იდეა რა იყო, რა უნდა გაგეკეთებინათ? თავარი იდეა რაც აღნიშნეს იყო სწორედ რაღაც ალტერნატიული ისეთი პლატფორმის შექმნა, რომელიც ყველა არსებულ იდეოლოგიას და ყველა არსებულ მოძრაობას ასე ვთქვათ გაუწევდა კონკურენციას, გაიდგამდა შემდეგ ესეც მოძლიერდებოდა და ქვეყნისთვის იქნებოდა რაღაც ალტერნატიული ძალა, რომელიც პოლიტიკაში არ აპირებდით, ან პოლიტიკაში თუ რაღაც საზოგადოებრივი მოძრაობა გინდოდა, თუ უფრო აზრის გავრცელება უფრო გინდოდა, თუ რაღაცა კონკრეტული პოლიტიკური თამაშის მოგება, მაგალითად არჩევნების სიტყვას. ანუ ზოგადად ალბათ არ ვიცი დრო რამდენი გვაქვს ჩვენ განუსაზღვრელდება ხარ მე მართლა მაინტერესებს სადაც მივყევით ამიტომ ჩაგეძიებით აი ეხლა მაგალითად ხო გაგვირდებით რომ ბევრად მართლა მაინტერესებს გამოვკითხავთ ოღონდ მართლა ესე მომიყავით რომ ეს გავიგო რა ანუ რა იყო 2008 წელს კაი გავიგე რომ გაბრაზდით ომზე და დაიწყეთ ადამიანების შერჩევა ინტერნეტით ანუ Facebook-ით ძირითადად სავარაუდოდ ხო მაგრამ იდეას ასე უნებოდ მე მართლა ეგ მაინტერესებს რომ რა იყო ის თავარი რომ რის გამო უნდა მოსულიყო იდეა და მამოძრავებელი იყო ერთი რამ რომ 90-იანი წლებიდან ამ ქვეყანაში ტარდებოდა გამყიდველური მოღალატეური პოლიტიკა და საჭირო იყო ეროვნული იდეის გარშემო საზოგადოების შემოკრება რომელიც საზოგადოება შემდეგ ყველა ასე თქვა გამოწვევას გასცემდა სათანადო პასუხს. და ეს ეროვნული იდეა რა იყო? ეს ეროვნული იდეა იყო იმ ჩამკვდარი იმპულსების თუ ჩამკვდარი რაღაც იმ შემადუღებელი ძალის შექმნა, რომელიც იქცევდა რეალურ ძალად და არსებულ ანუ ჩვენ იმ პერიოდში რასაც ხედავდით პრობლემას და გამოწვევებს, გვინდოდა იმ პრობლემების და იმ გამოწვევების გადაწყვეტა. კი ბატონო. ხო, ანუ ჩვენ თuledit რომ ის კატასტროფა იმ დროს ხო სიტყვაზე ხელისუფლებაში იყო ნაციონალური მოძრაობა. მოხდარიყო ომი. თქვენ ამ დროს გამოხვედით ავანსცენაზე. დაიწყეთ ჩვენ დაახლოებით ანუ ასე ვთქვათ მოსამზადებელი პერიოდი იყო დაახლოებით ეს 2008-2009 მაგრამ ბატონო მნიშვნელობა რა აქციები დავიწყეთ ეს 2011-ით ჩვენი პირველი აქცია იყო ეს აბდულაზიზის მეჩეთის მშენებლობას რო აპირებდნენ, ხო? ანუ ჩვენ მაშინ თuledit რომ აბდულაზიზის მეჩეთის მშენებლობა და ბევრმა გაიგო ეს რომ ეს იყო რაღაც ანტითურქული გამოსვლები და ზოგადად მუსლიმების წინააღმდეგ არ იყო ეს ასე აბდულაზიზი ეს იყო ჩვეულებრივად ისეთივე ოკუპანტი საქართველოს იმ აჭარის რეგიონის ისეთივე ოკუპანტი როგორიც თქვა ნებისმიერი რუსი გენერალი თუ გუბერნატორი და ასე შემდეგ და მისი სახელობის მეჩეთის მშენებლობის წინააღმდეგ გამოვედით ჩვენ და დავაფიქსირეთ ну персонажთან იყო კონკრეტული პრობლემა. персонажთან აბდულაზიზი ეს იყო თურქეთის სულთანი. და ამ დროს თურქეთის ოსმალეთის სასულთნო შემადგენლობაში შედიოდა აჭარაც და გურიის მნიშვნელოვანი ნაწილიც. და ეს იყო ჩვეულებრივი ოკუპანტი, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი დამპყრობელი. და დამპყრობელი სახელობის არა თუ მეჩეთის არამედ ხო, არავინ არ ვიცით ეგ ამ. მე მაგალითად როგორც ადამიანი მოქალაქე როგორც სკოლაში არ მახსოვს რომ მე სწავლა ეგ ამბავი. საერთოდ არ მახსოვს რომ ანუ ხო, ეგ ოკეი, გავიგე. ანუ ამას ნაციონალური, თქვათ, იგივე ნაციონალური მოძრაობის ფრთა და იდეოლოგები ამას ხარშავდნენ და რაცხავდნენ როგორც ანტითურქულ და ანუ პროვოკაციულ და ანუ იარლიყების მიწებება წავიდა. აი მე მახსოვს კაცო, მე მახსოვს რომ სიტყვაზე ეს იყო თავის დროზე, არ ვიცი ოღონდ როდის შეიძლება ეკნეო დრო მეშლება. განხილველი იყო რომ
აი მაგალითად ეს მოძრაობები და მსგავსი ტიპის მოძრაობები აწყობს რუსეთს კი ბატონო და ეს ხალხიც დიდი ალბათობით ჩვენთან ფინანსდება სავარაუდოდ რუსეთს მეც კი მჯეროდა ეგეთი რაღაცების რო არ მოგატყუოთ იყო პერიოდი მაგას საფუძველი აქვს იმიტომ რომ რუსეთს არამხოლოდ მემარჯვენე სექტორში მემარცხენე იგივე ლიბერალურ სექტორში ძალიან ბევრი წარმომადგენელი იმის კი რა თქმა უნდა უბრალოდ აი ზუსტად ეგ ანუ თუ არ გაერკვეოდი თუ ამ ხალხს სერიოზულად არ აღიქონდი ან რაღაცა ძალიან მარტივი იყო თუ არ გაინტერესებდა რაღაცა ეგეთ რამე დაგეჯერებინა და ეგ როგორი იყო სხვათა შორის აი ეგ რაიმე ასე ვთქვათ რასაც პრეტენზიას თქვენ გიყენებდნენ ან რამით საბუთდებოდა თქვენ სინამდვილეში თქვენი კუთხიდან რა ხდებოდა ამ დროს ზოგადად რომ ვთქვათ საერთოდ პოლიტიკური სივრცე რომ ავიღოთ ეს იგივე არის ჩვეულებრივი ბაზარი სადაც ნებისმიერი ახალი ძალის გამოჩენას ასე ვთქვათ არსებული მოთამაშეები განიხილავენ უკვე კონკურენციად და ცდილობენ სხვადასხვა მეთოდებით ამ ძალის არ დაუშვან რომ ეს ძალა გამოვიდეს არა მარტო ნაციონალური მოძრაობა, იგივე პატრიოტა ეს ინაშვილის და ამათი მხრიდანაც მოდიოდა ძალიან ბევრი დარტყმა ჩვენის მისამართით, რაღაც სურათზე ქონდათ გართულება, სადაც ნიღბები ეკეთა ჩვენს ხარდამჭერებს, ასე ვთქვათ, საკმაოდ სპორტული აღნაგობის ადამიანებს და ამაზე წამოვიდა, რომ ესენი თქვათ ნაციონალები თუ რუსეთის ინტერესების გატარებაში გადანაშაულებდნენ, ცოტა აკეთა პატრიოტ ალიანსი და სხვები ნაციონალებთან გვაკავშირებდნენ და ასე შემდეგ. ანუ ესაა ჩვეულებრივი ამბავი, როცა კონკურენტის და ახალი ძალის გამოჩენის წინააღმდეგ სხვადასხვა სპექტრი ერაზმება ხოლმე. ანუ ეს რასაც ჩვეულებრივად ბაზარზე ხდება. კი, მოდი ასე ვკითხოთ. აი, მართლა თქვენ როგორც ადამიანურად როგორ გქონდათ კავშირები ამ ადამიანთან? თქვენ გაინტერესებთ, მაგრამ აი როგორ მოდიოდით, ანუ ისტორიულად, აი როგორ Facebook-ით რამდენმა ადამიანმა, მოდი ასე ვთქვათ, გააქტიურეთ თემა. ანუ რის გამოც აი სიტყვაზე, ან მაგალითად ხო გასაგებია, რომ თქვენ როდესაც ამ საქმიანობით იყავით დაკავებული, თქვენს დროის დონაციას მაინც ხო აკეთებდით ამ საქმეში, ხო? ხო, და აშენებ ფინანსებისაც რა და რეალურად ყველას ეგრევე უჩნდება კითხვა. ანუ ყველას ჩვენს მიმართაც ესეა, თქვენს მიმართაც ესე, ნებისმიერი ხალხის მიმართ ესე იქნებოდა რა, რომ ანუ რასაც თქვენ დროს უთმობდით და ფინანსებს ხარჯავდით. ანუ ამის უკან რა გედგათ, ანუ შეგეძლოთ რომ ეს გამჭვირვალედ გეთქვათ, რომ აი მე ვარ ევგენი მიქელაძე და ამას ვამბობდით კიდევაც. ამბავს ვამბობდით კიდევაც, უბრალოდ არ უნდა ამას ბევრ სამის აღიარება ამის დანახვა. ანუ მაშინ პირდაპირ, რასაც ჩვენ მაშინ ვამბობდით, ის საფრთხეები თუ იმავე თურქეთთან დაკავშირებით 5 წლის წინ რასაც ვამბობდით, ხომ დღეს ეს საფრთხეები უკვე არის რეალური და ცხადი. როგორ შეიცვალა თურქეთის პოლიტიკა ბოლო 2 წლის მანძილზე, ყველანი ვხედავთ. ხომ? ანუ დისტანცირება იგივე და ამერიკისგან, დასავლეთისგან, დაახლოება რუსეთთან. პირდაპირ გაცხადებული აქვს ნეო-ოსმანური და პან-თურანული პრინციპები მათ რეჟიმს. ხო, ზოგადად იქ რაღაც თლა კარგად რო არ ხდება, გასაგებია იქ გუბეზობლად. კარგად როგორ თქვა ეხლა, როცა არა, მე ვიცახ ავტორიტარიზმისკენ არის რაღაცა. დიახ, როცა ეხლა უბრალო Facebook პოსტის გამო ჟურნალისტებს იჭერენ, აკავებენ და სამართლებენ და ეგრეთ წოდებული სახელმწიფო გადატრიალების შემდეგ 100,000-ობით ადამიანია დაკავებული და პატიმრებული. რა უნდა გითხოთ, აი, ცოტა ჩვენ მეზობელ ქვეყანაში ესეთი მდგომარეობაა რა. მე უფრო შეიძლება შევალ ცოტა ლაითად ვუყურებ ხოლმე. ეს ხო ჩვენთვის შესაძლებლობაა იმის, რომ ეხლა წარმოვიდგინეთ თურქეთში არის მეგონი 80 მილიონამდე ადამიანი, ხო? ჩვენზე არის თუ არ ვწდები სამჯერ უფრო მდიდარი ქვეყანა საშუალოდ ერთ სრულ მოსახლეზე. ესე იგი წარმოვიდგინეთ, რომ ნახელა რესურსი გვაქვს. როდესაც ესეთ ქვეყანაში მეზობლად სახელმწიფო ვარ, რომ თქვათ რაღაცა შეიძლება ანტიდემოკრატიული პროცესები მიდის, როგორც ასეთი, ხო? ჩვენთვის ხო რაღაც თვალსაზრისით ერთადერთი რაციონალური შანსი ამ დროს არის, რომ იმ ქვეყანაში რაც უფრო წარმატებული, რაც უფრო თავისუფლების მოყვარე სწორი ადამიანები არიან, იმ ადამიანებისთვის ჩვენ შევქნათ და შევთავაზოთ შესაძლებლობა, რომ ჩვენთან იცხოვროს, ჩვენთან ისაქმიანოს, ჩვენთან იყოს, ხო? ანუ რეალურად აი მაგალითად იმაზე კი არ გეუბნებით თქვენი წაღარ მეჩეთზე რომ მეუბნებით. სულთა დამოკიდებულებაზე გეუბნებით რა. როგორი დამოკიდებულება გვაქვს მეზობლის მიმართ, მიუხედავად ჩვენი ისტორიული გადაკვეთებისა ერთმანეთთან, მიუხედავად განცდებისა სამართლიანობას. დღეს კონკრეტულად 21 საუკუნეა რა, ძალიან ბევრი რამის გადაფასება მიდის. მეზობელ ქვეყნებში, ჩვენს მეზობელ რეგიონალურ ქვეყნებში ყველგან კარგად საქმე არ მიდის. ანუ მოდეს. ეს რეალობაა. ეს არის რეალობა. ჩვენ შეგვიძლია თვალი დავირგოთ. ჩვენ შეიძლება ჩავთვალოთ რომ მე რა და ჩვენ არ გვეხება, მაგრამ ესე არ არის, ხო ესეა. ხო თახმდებით ამას. რომ ჩვენ არ ცხოვრობთ შვეიცარიასავის შუა ევროპაში, გარშემორტყმული ცივილიზებული რაღაცა ქვეყნებით.
ანუ აქ თურქეთში ეს ამბავი ხდება, იქ ირანშია პრობლემები, ასევე საერთაშორისო დაძაბულობის, თქვათ, საფუძველი. აქეთ რუსეთი ყავს, ხო, საკუთარი პრობლემა ყავს. და ყავს ორი ქვეყანა, რომლის საქმეში ასევე რუსეთი ერევა. და ის კონფლიქტები, რომელიც ჩვენს მეზობელ ქვეყნებს შორის არის, იქაც ვიცით, რომ განპირობებულია ასევე გვერდითა ჩარევით. აი ამ სიტუაციაში ვართ. აი ამ სიტუაციაში როგორ ვფიქრობთ, ევგენი, რომ როდესაც ვერ ვხსნით, რატომღაც, აი მეც კი ადამიანს, რომელსაც იდეაში ბევრი ესეთი უკანა აზრები არ მაქვს რა, იმიტომ არასოდეს არ მქონია, მაგალითად მე არასოდეს არ მქონია რაღაცა აზრად, არც კი ვიცოდი თქვათ ესეთი ნაციონალისტური, შეიძლება თუ რა ამ საფუძველზე აღმოცენებულიყო მსგავსი ადამიანების ჯგუფი, მსგავსი ადამიანების, ინტერეს ჯგუფი, რომლებიც მე ამ საქმეს გააკეთებ. არ ვიცოდი ეგ. მაგრამ უყურე, როცა მაგალითად ვიძახი, რომ აი რაღაცა სიტყვაზე თურქეთ მეზობელი ქვეყანასთან არის მიმართებაში, ეს თურქეთთან არის აჭარაც, გასაგებია ისტორიული კავშირებიც აქვს, იქ ვიღაცას მეჩეთის აშენება უნდა. ჩვენ ხო შეგვიძლია ეს საკითხები, თქვენ რო თქვით, რომ გირჩო ხმაც მივეცო, თქვენ ხო იცით ჩვენი პრინციპები. საკუთრებასთან მიმართებაში, სავარაუდოდ ესენი რო არ იცოდეთ, ჩვენ ესე წყნარად აქ ვერ ვისხდებოდით რა. ანუ ჩვენ ვიცით, რომ რაღაცებში ერთი და იგივე რაღაცებზე ვდგევართ. შესაძლოა, ჩემი კითხვა ამაში მდგომარეობს, რომ აი იმ მარტივი, იმ ადამიანურად გასაგები, ელემენტარული პრინციპების გათვალისწინებით, როგორც არის საკუთრება, ესა რაღაცეები. აი ბათუმში შეიძლებოდა თუ არა კაცურად აეშენებინა ვიღაცას მეჩეთი, რაც უნდა დაერქვა, ანუ ხქმეოდა უფრო სწორად, თუ ის იქნებოდა მის საკუთრებაზე, არავის ხელს არ შეუშლიდა, აი რაღაც ვიღაცებისთვის, არა ძალადობა არ დაგვჭირდებოდა საერთოდ, არც სახელმწიფოს ჩარევა არ დაგვჭირდებოდა, ისინი ააშენებდნენ მშვიდად იქ მეჩეთს. არ ვიცი რა როლი ქონდა, დიდი ეჭვი მაქვს, აქ სახელმწიფოს რაღაცა როლი ექნებოდა. დიახ, კი პასუხით. ჩვენ დავთვლიდით და მიუხედავად იმისა, რომ ანუ მე ნაციონალ იმ მოძრაობაში აღარ ვარ და ანუ თავისუფლების და ზოგადად ადამიანურ პრინციპებს და ამ საბაზრო პრინციპებს ამ ყველაფერს ამ პრინციპებზე ვარ უკვე დღესაც ვთვლი რომ დამპყრობლის არანაირი სახელობის მეჩეთის აშენება ეს არის დაუშვებელი ჩვენ არ ვეწინააღმდეგებოდით იმას რომ ქართულ მუსლიმებს თვითონ აეშენებინათ ან იგივე ჩვენი დახმარებით და იგივე ქართული სახელმწიფოს დახმარებით ამის წინააღმდეგი არ ყოფილა. აბა ის წინააღმდეგი იყავით. ჩვენ ვიყავით იმის წინააღმდეგი რომ უცხო ქვეყანამ გაატაროს თავისი ინტერესები და უცხო ქვეყანამ რელიგია აქციოს საკუთარი პოლიტიკური მიზნების განხორციელების ინსტრუმენტად. მაგრამ მაგას ჩვენ როგორ განსაზღვრავდით, რომ ეს ეგრე ხდება ნამდვილად თუ არა? ანუ მაგას რა გაძლევდათ, მაგის არგუმენტს რა გაძლევდათ? რომ მაგას აპირებდათ. ამის არგუმენტს და ამის საბაბს გვაძლევს ის არსებული რეჟიმი, რომელიც თურქეთში არის და რომელსაც ჩვენ ჯერ კიდე 5 წლის წინ უფრო რეალისტურად უყურებდით ვიდრე თქვათ ძალიან ბევრი გამოცდილი პოლიტიკოსი და ასე შემდეგ. ამის საფუძველს გვაძლევს იგივე მართველი რეჟიმის, თურქეთის მართველი რეჟიმის წარმომადგენლების განცხადებები, რომ მეჩეთები არის ჩვენი ყაზარმები, მუსლიმანები არიან ჩვენი ჯარისკაცები. ხო, რა ვქნათ ახლა მაგალითად მაგის გამო ანუ ეს არის სახელმწიფო პოლიტიკა, მე ვიცი რომ იგივე თურქეთის ოფიციალური პირები ჩამოვიდნენ იმ პერიოდში საქართველოში შეხვდნენ ხელისუფლების წარმომადგენლებს და პირდაპირ მოითხოვეს მეჩეთისთვის ადგილის გამოყოფა. პირდაპირ მოითხოვეს. ასევე მოითხოვეს. აი, რატო უნდა მოწეოდათ? აი, მოდი მაგაზე დავფიქრდეთ. რატო უნდა მოწეოდათ? ეგ რო ვიღაცას მოეთხოვა. აი, მაგალითად, რო ჩამოსულიყო ერთი ადამიანი, მისულიყო იმ აჭარაში. კერძო საკუთრების მეტი რა არის? თქვენ ხო იცით რომ არა ვარო წინააღმდეგიო. просто მისულიყო და ეთქვა რომ აი აქ ვაპირებ რომ მომეცით მშენებლობის ნებართვა. ხოსინაბიძის საბოლოო ჯამში დადის საკითხი იმამდე რომ მივცემდით თუ არა მშენებლობის ნებართვას, ხო ასეა. პასუხისმგებლობა ხო ადმინისტრაციულ ორგანოზე გადიოდა. ანუ ჩვენ შეფას მოქალაქეების ან საზოგადოებრივი ჯგუფების შეფასებაზე ხო არ გაივლიდა ეს საკითხი. გაივლიდა საკითხზე, როდესაც მთავრობას უნდა მიეღო თავისი რაღაცა სიტყვა, უნდა მონაწილეობა რომ მიეღო, რომ ან დაუშვებდა ამას, ან არ დაუშვებდა, ხო ასე? ეს არ უნდა ატარებდეს ულტიმატუმის ხასიათს და იძულების ხასიათს. როდესაც უცხო ქვეყნის წარმომადგენელი მოდის და ულტიმატუმის სახით გიყენებს, რომ შენ უნდა გამომიყო მიწა რომ მე აქ ავაშენო, ჩემი ასე ვთქვათ რაღაც იდეოლოგიური ცენტრი და იდეოლოგიური წარმომადგენლობა ხო არა ეს უკვე არის მიუღებელი. ასევე, როდესაც ის წარმომადგენელი ჩვენ პრეტენზიას გვიყენებს, რომ თურქეთის გემებს ნუ უქმნით პრობლემას, რომ შევიდეს აფხაზეთში. და იყო პერიოდი, როდესაც
აფხაზეთის სავაჭრო თლიან სავაჭრო მოცულობაში თურქეთის წილი იყო 25% და კიდევ უფრო მეტი. ეს ფაქტები უკვე არის ძალიან მიუღებელი, ეს ფაქტები ეს უკვე არის არსებულ რეალობას და არსებულ გამოწვევებზე თვალის დახუჭვა და მსგავსმა წაყრუებამ მოგვიტანა ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემა იგივე სამაჩაბლოში, აფხაზეთში და მე მგონი რაღაც ისტორიული გაკვეთილებიდან უნდა ვისწავლოთ ჭკუა და თუ ჩვენ ამ ჭკუას ვერ ვსწავლობთ და რეალურად არსებულ საფრთხეებს და მომავალ გამოწვევებს თუ ჩვენ რეალისტურად არ შევხედავთ, სხვა პრობლემებსაც მივიღებთ სხვა რეგიონებში. ამიტომ ჩვენ მხოლოდ რაღაც ესე ვარდისფერი სათვალეებით მithumetes ჩვენს რეგიონში ვარდისფერი სათვალეებით დანახვა ძალიან ბევრი ნეგატიური მოვლენის თუ ფაქტის ისევ იმ თავისუფალი საზოგადოებისთვის არის ცუდი, რომელიც თავისუფალი საზოგადოების მშენებლობა ჩვენ გვინდა და რომელსკენაც ვისწრაფვით. იმიტომ რომ არსებობს გარკვეული ძალთა ბალანსი. თუ ეს ძალთა ბალანსი დაირღვა და ამ ქვეყანაში გაბატონდებიან და უმრავლესობა გახდება ისეთი ძალა, რომლისთვისაც თავისუფლების ჩვენ როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ გვინდა თავისუფალი საზოგადოება, ეს ჩვენ გვინდა, ესაა ჩვენი მზაობა, რომ ავაშენოთ თავისუფალი საზოგადოება. მაგრამ როდესაც ჩვენ ვიღებთ ისეთ ელემენტებს და თუ კი ის ელემენტები გადავლენ უმრავლესობაში, რომლისთვისაც თავისუფლების იდეა მიუღებელია და პირიქით ამ ქვეყანაში დაამკვიდრებენ ისეთ ღირებულებებს, რომელიც მოკლავს ამ თავისუფლების იდეას. აი ეს უკვე არის საფრთხე. ეს წინასწარ უნდა იქნეს გათვალისწინებული და წინასწარ უნდა იქნეს ეს განსაზღვრული. მე მგონი ამაში არაფერი მიუღებელი არ არის. არა, უბრალოდ მე მგონი გავიაროთ მაგალითად რას ვეძახით თქვა თავისუფლებას. ბევრი საკითხზე ბატონო ევგენი, როგორ არის იცი რომ სინამდვილეში მგონია რომ ჩვენ შეიძლება ერთ იგივე სიტყვებს ხმარობთ, მაგრამ ადამიანები ამ სიტყვების მიღმა სხვადასხვა აზრებს დებენ. ანუ მე არ მეგულებ ადამიანს, რომელსაც სიტყვა თავისუფლება ზოგადად არ მოწონს. ანუ პოზიტიური კონოტაცია არ აქვს ჩვეულებრივ ადამიანისთვის სიტყვა თავისუფლებას. უბრალოდ აღმოჩნდა, რომ ადამიანების უაზარმაზარ რაოდენობას ეს თავისუფლება ესმის სრულად განსხვავებულად. არასოდეს არ ყოფილა თურმე ფორმალური ადგილი, მათ შორის ჩვენ საგანმანათლებლო სისტემაში. სადაც ჩვენ, როდესაც რაღაც ახალგაზრდები ვიყავით, როდესაც ჩვენ მართლა შეიძლება და ბევრი ეგეთი რაღაცა გულწრფელად გვაინტერესებდა, ხო? არ მოგვეცა საშუალება, რომ ამაზე ელემენტურად გვემსჯელო, გვცოდნო და რაზე იყო ლაპარაკი. ხო და ეხლა რაღაცნაირად კი ხვდები არა თქვენ რა ისტორიასაც მიყვებით, ანუ მივყვები რა, რაღაცნაირად ნათქვენს მიერ მონაყოლს. მაგრამ აი მე მინდა რომ მე რაღაცნაირად დავბრუნდეთ და რაღაცები გავარჩიოთ, იმიტომ რომ აი წარმოგიდგენიათ რომ თქვენ როდესაც ეხა ასეთ რამეებს აპროტესტებთ, შეიძლება მართალი ბრძანდებოდით, შეიძლება არ ბრძანდებოდით მართალი. მაგრამ აი როგორ უნდა მე თავარი რაც თქვენთან მიმართებაში კიდე მახსოვს რა რომ სულ იყოს საუბარი ამ ხალხთან ლაპარაკი როგორ შეიძლება, ანუ აი და თქვა ჩემი დამოკიდებულებაც და ზოგადად თქვა ეს გადაცემაც და ფორმატიც და ყველაფერი მიმართულია იმის კერო რომ ყველასთან საუბარი შეიძლება. დაუცილებელია. კრიმინალს ვინც არ ჩადის. ხო, ყველასთან არის საუბარი შესაძლებელი, კი. ანუ კონკრეტულად მართლა თან თუ არ ხედავ რომ ნუ რაღაცას იყუება, ანუ თავისთვის სარგებლობს რა, ანუ ტყუილით სარგებლობს ადამიანი თუ ასეთ რამეს არ ჩადის. მაშინ შეიძლება საუბარი რაც არ უნდა გაუგებარიყოს. ახლა მე თქვენ რაც მომიყევით იმაზე ბევრად მეტი კითხვა გამიჩინეთ, ვიდრე თქვენ სანამ მობრძანდებოდით და მქონდა. ბევრი რამე უბრალოდ ვერ გავიგე ფიზიკურად, აი მათ შორის ვერ გავიგე ის რომ თქვა ვიღაცა ჩვენი ოდესღაც დამპყრობელი იყო, ხო, ანუ ის ხო სხვა ქვეყნის დამპყრობელი იყო. ჩვენ ხო როგორც ნაციონალური სახელმწიფოები დღეს ვართ, ანუ ჩვენ დღეს გვაქვს ქართველობის განცდა. თავის დროზე ეს ჩვენს წინაპრებს ხომ არ ქონდათ და ეს ვიცით, ხო, ანუ რაღაცები ვიცით რომ სხვანაირად არის. და მე მაგალითად დღეს არ მაქვს განცდა. ქართველობის განცდა არ ქონდა ჩვენს წინაპრებს? არა, ჩვენ ხო ერთიანობის განცდა სახელმწიფო, ერის სახელმწიფო ხო საფრანგეთის რევოლუციის მერე მოხდა და ანუ ეგ ვერ დაგეთანხმებით. ეს ცრუ თეორიები არის რომ ნაციონალური არა, როგორ გეკადრებათ? თქვენ გონიათ რომ ჩვენ ბიბლია, ნაციონალური იდეა მოდის ბიბლიიდან. შეიძლება კაცო მოდიოდეს ბიბლიიდან ნაციონალური იდეა, მაგაზე არ გიწევთ. ყველაზე უმთავრესია, ყველაზე უპირველესი. თავის დროზე მეთქი ლიხთიხით მაგალითად აჭარლებსაც და იმერლებსაც. კარგით, აი მაშინ მივიდეთ ისო მაგ თემამდე, რასაც ქვია, ანუ იდეოლოგიურ საკითხებამდე მივიდეთ. კი ბატონო. არსებობს როგორ შეგაკავშირათ, აი მე მაინტერესებს რა. არსებობს ორი ტიპის ერი არსებობს.
ანუ არსებობს ერი, რომელიც ყალიბდება ეთნიკურ ერთობაზე და არსებობს სახელმწიფოებრივი ერები. ჩვენ როგორი ვართ? ჩვენ ვართ ეთნიკური ერი ვართ, ისევე როგორც სომხეთი, იაპონია. ანუ არ მინდა მაგას დავიჯერებ, მაგის დაჯერებაც კაი მეში. ეთნიკურ ერობაში, ანუ ეს არის სახელმწიფოებრივი შექმნის ორი გზა, მე რას ვამბობ. მაგას გულისხმობ, ანუ სახელმწიფოები იქნება ორი გზით და ორი ხერხით, ორი საშუალებით. ერთი, როდესაც ეთნოსი ქმნის თავის სახელმწიფოს და მეორე, როდესაც სახელმწიფო ქმნის ერს. ამის თქვა სახელმწიფოებრივი ერის მაგალითი არის თურქეთი. იგივე თურქეთი, ამერიკა, ერაყი და ასე შემდეგ. ანუ როცა რადგან ამერიკას ახსენებთ, ესე იგი თქვენ თქვით, რომ სადაც ადამიანების განცდა არის, როგორც მოქალაქეების საქართველოს მაგას გქონდა. და არა რომ ისინი არის რაღაცა ნიშნით გაერთიანებული, მაგას გულისხმობთ? დიახ, ანუ მაგრამ ამავე დროს არსებობს სახელმწიფოები და ერები, რომლებიც შეიქმნენ ეთნიკური ნიშნით. ანუ ქართველებში და ქართველურ ტომებში ყოველთვის იყო ერთობის განცდა. ფარნავაზ მეფის დროს ქართულმა ტომებმა და ქართულმა ეთნიკურმა განშტოებებმა შექმნეს ერთიანი ქართველი ერი და სახელმწიფო. სხვა ტომს და სხვა დაჯგუფებას არ მიუღია მონაწილეობა. იგივე პროცესი განხორციელდა მე-10 საუკუნეში. არ ვიცი მაგდენი ისტორია და მეგონა გუშინ რა ხდებოდა ის არ ვიცი წესია და ხო ფარნავაზის დროს ჩვენ ზოგადად ისტორიის თუმცა არ გვეცოდინება და აი რომ მითხრათ აი ხა მაგას რა გავლენა აქვს აი მე მაგალითად არ წარმოვიდგენია მე არა მაქვს ეგეთი განცდა უბრალოდ ჩვეულებრივ ხო მოქალაქე ვარ ამ ქვეყნის და ეს მე რაც ეს უბრალოდ არის ობიექტური რეალობა ანუ ეს ისტორიული განვითარების სხვადასხვა ეტაპზე ხდება ერების ჩამოყალიბება ამ გზებით რა ჩვენ როგორ აღვიქვათ ჩვენი თავი აი მაგალითად ჩვენ რომ ჩვენი თავი აღვიქვათ ამისათვის უნდა გადავხედოთ ელემენტარულ ისტორიას რომ ფარნავაზ მეფის დროს ქართული სახელმწიფო ჩამოაყალიბა ქართული სახელმწიფო ქართველურმა ტომებმა სხვას არ ჩამოუყალიბებია და ქართველურმა ტომებმა ჩამოაყალიბეს იმიტომ რომ მათ ჰქონდათ ერთიანი ეროვნული ერთობის განცდა. არ ვიცი. აქედან გამომდინარე ჩამოყალიბდა ის ქუჯი ერისთავი რო ეხმარება ფარნავაზ მეფეს რატო ეხმარება? ეხმარება ის როგორც თავის მონათესავე ტომს. არ ვიცი, მაგდენ ისტორიაში ვერ გამოვიდა. ეს უბრალოდ რეალური ფაქტები არის და ეს რეალური ჩვენ ეხა 21 საუკუნეზე მაგან როგორი მოქმედა, აი თქვა ისაქნით, აი ისტორიის მოყოლა რო გავაგრძელოთ, აი ისტორიის მოყოლა რო გავაგრძელოთ, ზოგადად მაშინ განმარტოთ ისევ ეს ტერმინები რა არის ნაციონალიზმი, რა არის ნაციზმი, რა არის ფაშიზმი, ასე და ასე შემდეგ. პირველი წინააღმდეგობა რაც წამოვიდა, თქვა ჩვენი მოძრაობის შექმნის შემდეგ ეს იყო რომ გარკვეული ანუ ვინ ჯერ კიდევ ანუ ეს ახალი ხილი იყო ხა რა ნაციონალიზმი რა ანუ ერთადერთი შეორნაძეს ჰქონდა ნათქვამი რომ საქართველოში დავამართოთ პროვინციული ფაშიზმი ეს იწოდა საზოგადოებამ და იმის მერე სიტყვა ნაციონალიზმი რაღაც ახალი ხილი იყო და ყველა გვაკავშირებდა რომ თქვენ ხართ ნაციონალები ანუ რომ ვეუბნებოდით თქვა ჩვენ ვართ ნაციონალისტები თქვენ ნაციონალები ხართ ხო ანუ ამ დონეზე იყო რა როგორც აი თქვენ დღეს ტეხავთ თქვა ყამირს გარკვეული მიმართულებით ისევ ტეხავდით ყამირს რა მიმართულებით ჩვენს და ნაციონალიზმის სინამდვილეში ეს არავით არის რამე თავისი საუკეთესო გაგებით. ეხლა ილია ჭავჭავაძის დაბადების დღე იყო გუშინ და ილია ჭავჭავაძესაც ნაციონალისტს ეძახდნენ გარკვეული ჯგუფები, მაგრამ ამავე დროს ლიბერალსაც ეძახდნენ სხვა მეორე საპირისპირო მხარის ჯგუფები, ხო? ასე ანუ თავისი საუკეთესო გაგებით და საუკეთესო მნიშვნელობით ნაციონალიზმი ეს არის აბსოლუტურად კულტუროლოგიური და კულტურული მოძრაობა. რომლის მიმართულება და რომლის მიზანი არის ამა თუ იმ ერის კულტურული თავისთავადობის, ტრადიციული თავისთავადობის და თუნდაც გენეტიკური ანთროპოლოგიური სახის შენარჩუნება და აი ამ მიზნისკენ სწრაფვა. ოღონდ ეს მოძრაობა და ეს მიმართულება უნდა ხორციელდებოდეს ნებაყოფლობით, თქვათ პროპაგანდით, შთაგონებით, ეს ადამიანების შეგნების დონეზე და ადამიანების შეგნებაზე მოქმედებით შეიძლება განხორციელდეს და არა იმით რომ ვინმეზე ძალადობით, ვინმეზე ხო, ძალის გამოყენებით და ასე შემდეგ. მაგრამ შემდეგ უკვე ძალიან არა სასურველი ფორმები მიიღო, ანუ ისე და ისევ ინფორმაციის ნაკლებობის გამო, თუ გაუნათლებლობის გამო, თუ გაუთვითცნობიერებლობის გამო, ნაციონალიზმს ხშირად ურევენ ნაციზმში, ფაშიზმში. ნაციზმი რას ნიშნავს? ნაციზმი ეს არის, როცა ქადაგებ ამა თუ იმ ერის ამა თუ იმ ეთნიკური ჯგუფის უპირატესობას, რომ ამ ერმა უნდა განახორციელოს ექსპანსია სხვა ერების სახელმწიფოს ტერიტორიებზე, რომ ისდგას თავისი გენეტიკური სტრუქტურით სხვა ერების გენეტიკურ სტრუქტურაზე ზემოთ და
უნდა განახორციელოს დიქტატის სხვა ერებზე, სხვა რასებზე და ასე შემდეგ. იგივე შეიძლება ითქვას რასიზმთან მიმართებაში. ჩვენთან საერთოდ ეგრეთ წოდებულ ნაციონალისტურ ხაზზე აი ეს თემები ყველაფერი არის აღარეული და ნაციონალიზმს, რასიზმს, ფაშიზმს ყველაფერს ერთმანეთში ურევენ. მაშინ როდესაც ეს ყველა ცნება არის აბსოლუტურად განსხვავებული და აბსოლუტურად ეს შრომაც ჭირდება, რომ ბევრ ადამიანს გააგებინოთ. ეხლა წარმოიდგინეთ, ხა ჩვენ გირჩი დავირქვით და ანუ სახელის რაღაცნაირად შეგუებას რამდენი დრო დაჭირდა, ხო? ანუ ალბათ ეგ პერიპეტია ზუსტად ანალოგიური ვქცევთ, ახლა დაემსგავს იმ პერიოდში ხელისუფლებაში იყო ნაციონალური მოძრაობა, თქვენ ხვდით რომ ნაცისტები ვართო. იმათ თქვის რომ ნაციონალები არიანო, გავს სახელი რა. მარტივია, მაგაში არ არის პრობლემა. უბრალოდ მე პრობლემა იმაში მაქვს, რას თქვენ თქვით და რაღაცნაირად მინდა რომ ისტორია რაღაცნაირად მივიყვანოთ. მე როგორ განვითარდა თქვენი მოძრაობის ბედი. ანუ ჩვენ მაშინ გეტყვით, ანუ ჩვენი მოძრაობის დასახასიათებლად გეტყვით რა აქციები გვაქვს ჩატარებული, რომ უფრო თვალსაჩინო გახდეს. ხო, მეორე, ასე ვთქვათ, მეჩეთის გარდა მეორე მნიშვნელოვანი აქცია ის იყო, რომელიც ჩვენმა ჯგუფმა, ანუ ხელმძღვანელობამ გაუწია ორგანიზება, ну, რა თქმა უნდა, სხვა ჯგუფებთან ერთად ეს იყო იმავე დავით გარაჯის მონასტერთან დაკავშირებით, ეს 2012 წლის 20 მაისი იყო. როდესაც აზერბაიჯანმა პირდაპირ გამოთქვა პრეტენზია, რომ ანუ ეს მთლიანი კომპლექსი ჩვენ გვეკუთვნის და ჩვენ ეს არის ალბანური კულტურის ძეგლი და ჩვენ ვართ ალბანეთის ძველი ალბანელების მემკვიდრეები და ეს ძეგლი ჩვენ საკუთრებაში უნდა გადმოვიდეს და ანუ ფაქტიურად მაშინ საუბარი იყო იმაზე, რომ ქართველები საერთოდ ვერ შევიდოდნენ დავით გარაჯის მონასტერში. და ანუ მაშინ საკმაოდ დაახლოებით 3-4,000 სტუდენტამდე გამოვიდა, მსვლელობა იყო ვაკის პარკიდან საგარეო საქმეთა სამინისტროს შენობამდე და მაშინ მოხერხდა ის, რომ ნუ არსებული სტატუს quo შენარჩუნდა მაშინ ის, რომ ანუ დღეს რომ მაგალითად ჩადიან ტურისტები, დღეს რომ მაგალითად იქ ბერები თავის მოვაწეობას ახორციელებენ და ნუ ქართველებს ჯერ კიდე მიგვესულება, ქართველებს საქართველოს მოქალაქეებს ჯერ კიდე მიესულებათ იქ. და ვიზე გაახდეთ, მაგ შემთხვევაში ვიზე მოახდინეთ ზეგავლენა მაგ აქციებით. ანუ მაშინ ძალიან მაშინ რეალურად საზოგადოებაში ძალიან დაიძაბა, ანუ ეს აზრი, საზოგადოებრივი აზრი ძალიან დაიძაბა, ძალიან რადიკალიზაცია მოხდა. ხო, ხო, ვინ წარმოიდგენს დავით გარაჯის ვიღაცისთვის მიცემას, არ მგონია ხა საქართველოში ეს ძალიან მარტივად გადასალახი იყოს. მაგას ნებისმიერი ხელისუფლება გადაყვება, ხო გესმით? კი. ხო და ვერ ხვდები, აი წარმოიდგინე, რას ვერ ხვდები, აი ადამიანად ვერ ხვდები, რომ აი წარმოიდგინეთ, რომ ალიევმა რო თქვას, რომ დავით გარაჯი უნდა წავიღოთ, ჩვენიაო, სიტყვაზე არა, ამაზე საუბარი იყო. ბაზარია, ხო, თქვა და აი წარმოიდგინეთ, რომ უცად გამოდის რაღაც საქართველოს კულტურის მინისტრი თუ არ ვიცი, ვიღაცის მინისტრი და იძახის, რომ ჩვენ აი ესე ვიმჟელეთ ჩვენს მეგობარ სახელმწიფოსთან და გადავწყვიტეთ, რომ მათი პრეტენზიები სამართლია და გარაჯი უნდა მიუცეთო რა. აი ესეთი განცხადება უბრალოდ რაღაცა თავრობის უდომაზე მე პრეს კონფერენციაზე ვერ წარმოვიდგენია. ხო და აი რატომ ვერ წარმოვიდგენეთ? თქვენი როლი ვერ წარმოვიდგენია აი ამ ჩვენი როლი ის იყო, რომ ანუ ჩვენ იმ დროს ნაციონალური მოძრაობა რასთან იგივდებოდა იმ პერიოდში. ნაციონალური მოძრაობა იგივდებოდა იმ პერიოდში, რომ ეს იყო ძალა, რომელიც ახდენდა ყოველგვარი ეროვნulis და ყოველგვარი ქართულის ნიველირებას, ანუ ეს ობიექტურად საზოგადოებაში ეს აზრი არსებობდა და მაშინ წამოვიდა ეს აზრი, რომ ადგილი აქვს ღალატს, გაყიდვას, ანუ ხელისუფლებას ნაციონალური ყიდიან. ხო, ანუ ნაციონალური არსებული რეჟიმი, ანუ ხელისუფლება დათანხმდა აზერბაიჯანის ამ მცდელობას, ამ ასე ვთქვათ თავხედრულად დაწყვეტილებას და აქედან გამომდინარე ძალიან საპროტესტო მუხტი იყო ძალიან მაღალი. რაც შეიძლება გადაძდილი იყო შემდეგ და შემდეგ უფრო უმართავ პროცესებში, რაც მოხდა თქვათ იგივე დედაენასთან დაკავშირებით 78 წელს არ გამოირიცხებოდა იგივე მოვლენები რა. ხო, მაგრამ აქამდე ხო არ მიუშვებდა ხელისუფლება, რომ ხო მაგას გეკავდა. ხელისუფლება არ მიუშვა იქიდან გამომდინარე, რომ ანუ მოხდა მოლაპარაკება აზერბაიჯანს, ანუ ალიევსა და სააკაშვილის შორის მოხდა მოლაპარაკება და ანუ აზერბაიჯანულმა მხარემ დათმო. აჰა, და თქვენ თვითონ რომ ამაში თქვენი როლი იყო, მოკლედ, ანუ ამას კი კითხება. მოდი მაშინ ასე ვთქვათ, თუ კი იგივე აზერბაიჯანული მხარე არ დაინახავდა, რომ საზოგადოებაში არის მუხტი, საპროტესტო მუხტი, რომელმაც შეიძლება ხვალ და ზეგ ძალიან მძიმე შედეგები მოიტანოს და შეიძლება იგივე ომშიც გადაიზარდოს, ხო? შეიძლება ეს დათმობა არ ყოფილიყო. ხო, მე არ წარმოვიდგენია, რომ აზერბაიჯანი მაგალითად რაღაცა კომპლექსის გამო საქართველოსთან ომს დაიწყებდა. აი მართლა არ წარმოვიდგენია. ანუ როგორ
როგორი მომენტია თუ არ ხედავ ძალას. იგი მესმის კაცო. თქვენ გამოდის რომ ხელისუფლებას დაეხმარეთ იმ მომენტში რომ აჩვენებინეთ აზერბაიჯანული რას დავარქმევთ კი ბატონო ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. ვეხმარებით ხოლმე თუ რაღაცა კონკრეტულ საკითხში თუ რამეში გადავეკვეთეთ ვიღაცას ყველას ვეხმარებით ანუ ვისაც იმ საკითხში ვეკვეთებით რაც გვაინტერესებს რა. კი ანუ ჩვენი პრინციპში ჩვენ პირველი პლიადავინც ვიყავ ჩვენთვის არაზრს არ ყოფილა მთავარი ან ხელისუფლებაში მოსვლა ან რაღაც საკუთარი პირადი ამბიციების დაკმაყოფილება. კიდე რა პროექტი გქონდათ? ეს პრობლემა მეტნაკლებად გადაწყდა. მესამე აქცია ეს იყო იგივე აი რომ მნიშვნელოვანი მომენტი არის მესამე აქციასთან დაკავშირებით. ხომ ნაციონალური მოძრაობის და მის გარშემო მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების ასე ვთქვათ ნიშა და მიმართულება და გაცხადებული ასე ვთქვათ ღირებულებები იყო თავისუფლება, დემოკრატია, ურთიერთღირებულებების პატივისცემა და ასე და ასე შემდეგ, ხო? მე არ ვიცი თქვენ პირადად თქვენი პოზიცია ამ ფაქტთან დაკავშირებით, მაგრამ და გახსოვთ თუ არა, მაგრამ მოხდა ესეთი ფაქტი, რომ 2012 წლის 10 სექტემბერს ქაშვეთის ტაძრის ეზოში გარკვეულმა ჯგუფებმა გამოსახეს რაღაც წმინდანოს კარიკატურები და საუბარი იყო იმაზეც, რომ რაც პისერიოტმა რომ გააკეთა მოსკოვის საკათედრო ტაძარში რომ შეიჭრნენ და რაღაც კონცერტის იმიტაცია ჩაატარეს. აქაც გარკვეული ფემინისტური ჯგუფები და გარკვეული ასე ვთქვათ მემარცხენე ლიბერალური ჯგუფების მხრიდან გაისმა ასე ვთქვათ მოწოდებები და განზრახვები რომ აპირებდნენ იგივეს განხორციელებას ანუ ქაშვეთში და სხვა ტაძრებში შეჭრას და რაღაც მსგავსი კონცერტების გამართვას რა. და აჩვენებათ რომ ვიღაცა ხوار შემთხვევით ხوار აი მაგალითად აი თქვენი გამოყენებითაც შეიძლება პროვოცირება ყოფილიყო ეს რაღაც სისულელი ის იმიტომ რომ მე არ წარმომედგენია რომ საქართველოს ეგეთი ჯგუფები თუ როგორც პრესიდენტი იყო რუსეთში ვიღაცა ესეთი ეპატაჟნიკი სასტავი არსებობდა რა რომელიც ამას იზავდა ამის ფაქტები არსებობს რეალურად ამის წინააღმდეგ ჩვენ ჩავატარეთ აქციები ну прокуратураსაც შესაბამისი განცხადებით მივმართეთ და ну ჩვენ იმ ხრიდან გავაკეთეთ ძალიან ელემენტარული განცხადება რომ ეხლა ეგეთ რამეს არავინ არ დაუშვებდა მიუხედავად იმისა რომ მე ჩემ თავს ქრისტიანად ართული ну სასულიერო სემინარი აკადემია მაგ დამთავრებული ну გარკვეული ну სტალინსაც უნდა დამთავრებული მაგრამ იცი მაგრამ ამ ეტაპზე მე ჩემ თავს ქრისტიანად ართული ანუ აბსოლუტურად არელიგიო ანუ ну გარკვეული მიზეზების გამო და გარკვეული ახლა შორს წავალ თემიდან გადავუხვევთ და მიუხედავად იმისა რომ თავს რელიგიურად ართული ასე ვთქვათ მე იმ პერიოდში ნაციონალისტი ადამიანი უფრო საღად ვაზროვნებდი ვიდრე ეგრეთ წოდებულ ლიბერალურ თაზე მოქმედი ადამიანები არ შეიძლება ღირებულებების ადამიანების ღირებულებების ადამიანების რელიგიური თუ სხვა გზნობების ამ დონეზე შეურაცხყოფა არ შეიძლება ესა უპატივცემულობა არის. აუ მაგალითად ეგეთ თემა იყო თქვენი ასე თქვა. ამას მოსდევს შემდეგ ისეთ ამას მოსდევს უკვე რადიკალიზაცია საზოგადოებაში. საზოგადოებაში მოსდევს ძალიან მძიმე რადიკალიზაცია და ჩვენ არა გვაქვს იმის ფუფუნება ჩვენ საზოგადოება ჩვენს რეგიონში ჩვენ რო ვიყოთ თქვა ჰოლანდია თქვა ვიყოთ საფრანგეთი ან გერმანია ან თუნდაც ახალი ზელანდია ან ავსტრალია ხო შეიძლება თავს მივცეთ იმის უფლება რომ ძალიან ბევრი რამის უფლება მივცეთ მაგრამ ამ ჩვენს არსებულ გეოპოლიტიკურ სიტუაციაში არ აქვს ჩვენ იმის ფუფუნება რომ საზოგადოება ძალიან რადიკალურ და ურთიერთდაპირისპირებულ ჯგუფებად დაიყოს და ამაზე ყველამ უნდა იზრუნოს მე ამიტომ ვახსენე თავიდან თქვენი ფორმატი რატო არის ასე ვთქვათ რატო ვიწონებ და რატო არის მისაღები რომ აძლევთ სხვადასხვა ღირებულებების სხვადასხვა ჯგუფების წარმომადგენლებს გამოხატონ თავიანთი აზრი ну ერთგვარი დიალოგი ხანერთ როგორ აი უბრალოდ ის კი არა უბრალოდ ჩვენთვის სხვა ვერ იქნება საინტერესო ეს არის საინტერესო თუ თქვენ არ გავიგე რა მოტივაცია გამოძრავებდათ მაგ რაღაცებს რა აკეთებთ რომელიც მე არ მესმის რასაკეთებთ ხო ანუ რანაირად შეიძლება რომ მიუხვდე ხვალ რას გააკეთეთ იმიტომ რომ მე ხო სინოდეში ხვალ თქვენთან ერთად მოვიშხო რაღაცნაირად მე მოძრაობაში აღარ ვაჩვენე არა მნიშვნელობა კაცო ჩემთვის არ აქვს მაგას მნიშვნელობა თქვენ ხართ მოძრაობაში თუ არ ხართ თქვენ ხართ ადამიანი რომელიც იდეაში ერთ-ერთი რადიკალურად განსხვავებული უნდა ყოფილიყო ზოგადად აი გისმენთ ხო ჩვეულებრივად რაც მესმის მამაჩემისგანაც ხშირად მესმის ხოლმე არაფერი განსხვავება აი ისტორიას რომ მიყვებით იქ რაღაცა იმაზე მამაჩემის დაახლოებით იგივე რაღაცებს მელაპარაკება ხოლმე ან იგივე რაღაცებზე ნერვიულობს შეიძლება მე ვიცი
მამაჩემის დამოკიდებულება თქვენ სხვანაირად ამიხსნათ, რატო გაქვთ ეგ დამოკიდებულება, ხვდებით? მაგრამ დამოკიდებულება საერთოა. ანუ თურქეთი, იქ რაღაცა თურქეთი ეს არ არის რაღაც თქვათ ისეთი ასევე არ მესმის რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა რო არ მოგატყუოთ და შეგვიძლია გავეოთ, ასევე არ მესმის ეთნიკური სიწმინდეების შენარჩუნება. ანუ თქვენ ხომ მიხსნით რაღაცებს. კი ბატონო, მე ვხსნი ერთ რამეს, თუ ჩვენ გვინდა რომ საზოგადოება, ჩვენი საზოგადოება შედგეს და საზოგადოება განვითარების გზები იპოვოს, საჭირო არის ურთიერთმოსმენა. დიახ, ხადია. ურთიერთმოსმენა და ურთიერთმოსმენა შეუძლებელია თუ ერთმანეთის ღირებულებებს პატივს არ ვცემთ. თქვენ ოღონდ უნდა გავიგოთ, ანუ მაგაში საქმე რომ მე მაგალითად მზად ვარ, რომ ნებისმიერი რაოდენობით დრო დავხარჯო, ოღონდ გავიგო ღირებულებების ჩემი ოპონენტის, ან მოწინააღმდეგე ადამიანის. მაინტერესებს, იმიტომ რომ მე მჯერა ესეთი რაღაცის. მე მჯერა ესეთი რამის, რომ ადამიანს პირველ რიგში ჭირდება რწმენა იმისთვის, რომ იმოქმედოს. თქვენ შეიძლება ამას წმენა და ხათ ვიღაცამ დაარქვას ღმერთის, ვიღაცამ დაარქვას სხვა რამის, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში კი რაღაცას უნდა ჯეროდეს. მითიც რო იყოს. ანუ მართლა უნდა ჯეროდეს ადამიანს, რომ ამ რწმენის საფუძველზე ნაბიჯიც კი გადადგას, ხო? ანუ ნებისმიერი ნაბიჯი, რომელსაც მე ვხედავ ჩვენს გარშემო და რაც არის ჩემთვის სიძველეში საშიში და ჩემთვის რწმენა კი არ არის საშიში. საშიში არის იმ ადამიანების ნაბიჯები, რომლებიც რაღაცა რწმენის საფუძველზე, რაღაცა ნაბიჯებს დგავენ. შესაბამისად, მე თუ მინდა რომ დავიცვა თავი ამ ადამიანებისგან ფიზიკურად, პირველ რიგში, ანუ უფრო შორს წავიდე, უნდა მესმოდეს, რატო იქცევიან ეს ადამიანები ასე. ხდებით? მართლა მაინტერესებს, გულწრფელად მაინტერესებს, ხშირად მესმის რომ მიზეზი აღმოჩნდება ბანალური. ვიღაცას მართლა ფული ექნება აღებული, ვიღაცას სულელისგან და რაღაცა დავალებას ასრულებს. მაგრამ რას მივხვდი, იცით ევგენი? მივხვდი იმას, რომ ძალიან ბევრ ადამიანს, ანუ არა ფულს არ ურიგებენ ესე მარტივად. ანუ მე მივხვდი რომ ძალიან ბევრი ადამიანს გულწრფელად ჯერა რაღაცეების, ისეთი რაღაცეების, რომელზეც თავად არასოდეს არ აგნაფიქრი. ანუ და როცა ეს კოლექტივისტური აზროვნება, ანუ საკუთარი თავის იდენტიფიცირება გაგულებამ გააკეთა იდენტიფიკაცია, მათ შორის გირჩთან და დღემდე არ იცის გირჩის შესახებ ბევრი რაღაცა. წარმოდგენაც კი არ აქვს. შეიძლება თქვენ ბევრად უკეთესად იცოდეთ სიტუაციაში რა გვინდა, ვიდრე იმ ადამიანებს, რომელსაც რაღაც შეიძლება გირჩი ეყეროთ პროფილად რა. ხდებით? ანუ ეს მოდის ამბავი ადამიანებისთვის ჩვეულებრივად დამახასიათებელი ჩვეულებრივი ამბავი. აი ფანები რო ხარ. ფანი შეიძლება ყავდეს ფაშისტურ მოძრაობასაც, რაღაცა ნაციონალურ მოსწავლეებს, რაღაცა ულტრა მემარცხენე რაღაცა მოძრაობასაც შეიძლება ყავდეს ფანები, ხდებით? მაგრამ უყურე მე მიუხედავად იმისა, რომ მეზიზღება და მძულს რაღაცა ლიბერალური ულტრა მემარცხენე აზრები, ანუ არ წარმოვიდგენია რომ ეს გადავიტანო იმ ადამიანებზე, რომლებიც ამ ჯგუფთან აკეთებენ იდენტიფიკაციას. იმიტომ რომ თუ ჩემი მიზანი საბოლოო ჯამში ეს ადამიანი კი არ არის, არამედ ეს რო აწუხებს რაღაცა უცნაური აზრი, რის საფუძველზე მე საშიშად იქცევა. მე მინდა რომ ამ ადამიანთან გავიტოვო გზა, რომ ვესაუბრო, რომ გავაგებინო, იმიტომ რომ რაღაც მომენტში თვითონ თუ როცა მიხვდებიან ხოლმე რაღაცებს, ისე უხარიათ, რომ მაშინ ხვდები რომ სინამდვილეში არაფერი უკანა აზრი კი არ აქვს, უბრალოდ მართლა ესე ფიქრობდნენ აქამდე. და ამას ვამბობ ზუსტად მეც რომ იმისათვის რომ ადამიანებს შორის შედგეს დიალოგი, არ არის საჭირო ისეთი მოქმედებების განხორციელება, რომ თქვათ კედელზე მივუხატო წმინდა ნინოს ფემინისტური კარიკატურა რაღაც ან თქვათ ანუ ადამიანების გზნობების შეურაცხყოფის გზით დიალოგი შეუძლებელია. გეთახმები, მაგრამ მეორე არის რომ მეორე მხარეც უნდა დავინახოთ რა. მეორე მიუხედავად რომ ეს ეგეთი სულელია და შეიძლება არ მოგწონდეს რომ ეს ესეთი სულელია. სისულელე არ არის სხვა ადამიანის ინდულგენცია რომ იძალადოს. ანუ მაგაში ვარ, ანუ 100%-იანად დარწმუნებული რომ რაც არ უნდა ხდებოდეს, აი რაც არ უნდა არ მოგწონდეს ჩვენის ადამიანები, რომლებსაც თქვა საუბრობთ რაღაცა ჯგუფები, რაღაცით გაერთიანებული ჯგუფები. ამ ადამიანებზე ძალადობის უფლება რაც უნდა მოგწონდეს სხვა ჯგუფებს, მაინც არ აქვს. აი ზუსტად მივედით შემდეგ საკითხამდე, ანუ ის შესახებაც მინდოდა ყურადღების გამახვილება. ჩვენი მოძრაობა ყოველთვის ამ პრინციპს მიყვებოდა. ანუ ჩვენ საკმაოდ როცა აქტიურობდით, საკმაოდ მომზადებული ხალხიც ყავდა და მაგრამ არც ერთ კომპონენტში და არც ერთ ფაქტზე ჩვენ არ ქონია რაიმე აქცენტი გაკეთებული ძალაზე, ძალადობაზე. ჩვენი ძირითადი იარაღი ეს იყო პროპაგანდა, იდეოლოგიური მუშაობა. გამოვეცით კიდევაც ჩვენ ორგანიზაციას ერქვა ეროვნული ფრონტი
ერთი ნომერი გამოვეცით კიდევაც ეროვნული ფრონტი, შემდეგ ფინანსურად ვეღარ გავკაჩეთ უკვე შემდეგ. და ამ მიმართულებით მოძრაობდით, ანუ იდეოლოგიური მუშაობა, პროპაგანდა, ქადაგება, შეგონება, ასე და ასე. დაახლოებით. და როგორ შეიძლება რომ მაგათ კონკრეტულად ახლა მე ხო სინამდვილეში თქვენთან ახლა თქვენ ისტორიას მიყავით და მე კიდე იდეები მაწუხებს რომელიც უკან ნადუღა თქვენ რომ რაღაც განცხადებებს აკეთებთ რა. მინდა რომ მაგიებზეც ვილაპარაკოთ, თქო მათ შორის ეგ ხო იდეოლოგიურია. ხო და სად შეიძლება სად იმართებოდა ეგ იდეოლოგიური ჯახი ან დებატი ან სად ხდებოდა, როგორ აკეთებდით ამას? როგორ ავრცელებდით იდეას, აზრს, როგორ ავრცელებდით? ჩვენ ძირითადად მუშაობდით სოციალური ქსელებით, ანუ ჯგუფები, აი როგორც დღეს იქნება, როგორც თქვა გირჩსა, თქვა ჯგუფი. დღეს რასაც თუნდაც კიდე მუშაობს, კიდე არსებობს ეს ჯგუფები? მე და ჩვენი, ანუ პირველი თაობა, ვინც ვართ ამ მოძრაობაში საერთოდ, ანუ ის თაობა, ვინც დაიწყო ნაციონალისტური მოძრაობა რეალურად, ის თაობა საერთოდ აღარ არის ამ მოძრაობაში. რატო საходит? ჩვენ წავედით, იმიტომ რომ თვითონ პროცესმა ძალიან არასასურველი, ძალიან ბევრი ესეთი მომენტი გამოაჩინა. ეგეც გითხრათ, გვაინტერესებს. ახლა მე ხომ მაინტერესებს და ვინც რომლის შემდეგ უკვე ვეღარ დავინახეთ აზრთა მნიშვნელობა გაგრძელების. რა იყო თავარი? ანუ თვითონ ნაციონალისტური მოძრაობა, ეს არის სპეციფიკური მოძრაობა, ამას ჭირდება უნდა აკმაყოფილებდნენ გარკვეულ ღირებულებებს, გარკვეულ სტანდარტებს. მაგალითად აი მაგალითად პირველ რიგში ეს უნდა იყოს, ანუ ეს არის პიროვნული საკუთარ თავზე მუშაობა, პიროვნული მობილიზება, დისციპლინა, თუნდაც ფიზიკური მომზადება, თუნდაც იდეოლოგიური, მაგრამ თუნდაც აქტივისტებს შორის მხოლოდ ეს ნაციონალიზმი და ეს იდეოლოგია ატარებდა უფრო რაღაც დეკლარირებულ ხასიათს. ვიდრე და რეალურად მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი მცდელობა და ძალიან ესეთი შრომა იქნა გაწეული, ვერ მოხერხდა ის, რომ თავის ის ანუ აქტივისტებსაც გაეწიათ ის მუშაობა და ის მიმართულებები განევითარებინათ, რაც საჭირო იყო, აი რაც აღნიშნე თავიდან, ეს კულტურული ნაციონალიზმის, ქართული კულტურული ნაციონალიზმის იდეების განსახორციელებლად. ის ქართული კულტურული ნაციონალიზმი. ანუ კულტურული ნაციონალიზმი რას ნიშნავს? კულტურული ნაციონალიზმი ეს განსხვავდება პოლიტიკური ნაციონალიზმისგან. ანუ პოლიტიკური ნაციონალიზმი ეს მაგას გულისხმობ არის. პოლიტიკური ნაციონალიზმი ეს უფრო მიმართულია ხელისუფლებაში მოსვლისკენ და ხელისუფლების გზით და საკანონმდებლო ბერკეტების და სხვადასხვა სახელისუფლებო ინსტრუმენტების გზით ამას ძალადობრივი გზით ამ იდეების განხორციელებას კულტურული ნაციონალიზმი ეს გულისხმობს მით უმეტეს თანამედროვე არსებულ რეალობაში ანუ გლობალიზაციის პირობებში ნაციონალიზმი ეს გულისხმობს ერთგვარი კულტურული მოძრაობის ორგანიზებას რომლის მიზანი ამოცანა არის ერის კულტურული ფასეულობების, ღირებულებების, ტრადიციების შენარჩუნებისთვის, ბრძოლა ამისთვის შესაბამისი სამუშაოს გაწევა, შესრულება. გლობალურ დონეზე მაგალითად უამრავი დიასპორაა, ხო? ქართველები გაფანტულები არიან მთელ მსოფლიოში, ძალიან ბევრმა მეორე თაობაში უკვე ქართული ენა არ იცის. სხვათა შორის ქართველების ნაკლი ეს არის, რომ სხვა ერებისგან განსხვავებით, მეორე, მესამე თაობაში ქართველები უკვე ენას ივიწყებენ. სერიოზული პრობლემაა. ხო ვიძახით რომ ძალიან ბევრი იძახის რომ აი ქართველები და ქართულობას თავზებს, მაგრამ როგორც კუთხე გარემოში მოხდება ეგრევე კარგავს კავშირს თავის ფესვებთან. ანუ ამ მიმართულებით გვინდოდა საუბარი მუშაობის შესრულება დაახლოებით როგორც ებრაელებს აქვთ მოგონდათ მოძრაობა სიონიზმი. ანუ გლობალურ დონეზე რაღაც ქართველიზმი რას ნიშნავს, ხო? ანუ მაგის დეფინირებას ხო, ანუ საერთოდ სამყარო რითია მდიდარი? სამყარო მდიდარია იმით, რომ არსებობენ სხვადასხვა ერები, ანუ სამყარო ერების მრავალფეროვნებითაა მდიდარი. ერების თუ ადამიანების? ერებისაც და ადამიანებისაც. ხო, მე უბრალოდ უფრო შორს მიდევ, რა ჩემი ნაციონალიზმი უფრო შორს მიდის რა. კი, მესმის, ეგაც მესმის. მე მიუხედავად მე პირველ რიგში ვარ ადამიანი, ინდივიდი, პიროვნება და შემდეგ უკვე მივეკუთვნები რაღაცა ჯგუფს. ანუ მე ჯგუფების კონკრეტულ ეთნიკურ ჯგუფს. მოდი მე ხო შეიძლება ცოტა ჩაგერთვებით, რომ ჩემთვისაც ისეთი იყოს რა გავერთო ხოლმე. ანუ რეალურად ჩვენ ვიკვეთებით იმ ნაწილში, როდესაც ეხლა დავარქვით თქვენ აი მემარცხენე ლიბერალური ჯგუფები რო არა,
ანუ მანდაც ხო მთელი ამბავი აი ამ მემარცხენეობის არის რომ ადამიანის წარმოადგენენ რომ არის რაღაცა ჯგუფის ნაწილი და მე ამას ადამიანად კი არ უყურებენ როგორც ამ ჯგუფის ნაწილად რა კოლექტივიზმის მთავარი მუღამი რაც არის ხო და აი მაგაში მაინტერესებს აი თქვენი ასე ვთქვათ ანუ ჩემთვის ხო ეხლა რასაც თქვენ მეუბნებით რაღაცა თვალსაზრისით ეგეც ხო კოლექტივისტურია წარმოდგენილი ხო გესმით ეგ კი ბატონო აი მაგალითად მე შემიძლია რატო უნდა ვიყო სხვა ქართველების ნაირი აი სხვა ქართველის ნაირი რა აი მე რო ეგეთი ვარ როგორიც ვარ ანუ ეს არ არის არავის ვალდებულება ეს არის მე რას გულისხმობ რომ პლურალისტულ და თავისუფალ საზოგადოებაში ყველანაირი ჯგუფს, ყველანაირი ღირებულების მატარებელ ორგანიზაციას აქვს არსებობის უფლება, რომელიც ჩდება კანონის ფარგლებში არ ძალავს. გეთახმებით. აბსოლუტურად გეთახმებით. ასევე არსებობის უფლება აქვს თუნდაც ნაციონალისტურ კი, გეთახმები, აქვს. ყველაზე რადიკალურ ჯგუფებს და მათ აქვთ ასევე პროპაგანდის განხორციელების უფლება. სიტყვის თავისუფლების უფლება. ყველას აქვს ეგ უფლება. და სიტყვის თავისუფლება არის ის მექანიზმი, რომლის საშუალებითაც ამა თუ იმ ჯგუფს შეუძლია საკუთარი იდეების გავრცელება და საკუთარი იდეების გავრცელება უკვე ეს არის ერთი საბაზრო ტერმინით რო ვთქვათ ეს საკუთარი პროდუქტის შეთავაზება ადამიანებისთვის ხო? რომ თქვა და ამ პროდუქტს შემდეგ ადამიანები ან იღებენ, ყიდულობენ, ან ითავისებენ და ხდებიან მიმდევრები ამ პროდუქტის. ან იწუნებენ. ხო, ეს ჩვეულებრივი, ანუ მოთხოვნა მიწოდებაზეა ეს დამოკიდებული. ბაზრის ამბავია. კი ბატონო, ჩვეულებრივი საბაზრო ამბავია. და ანუ ჩვენც მივყვებოდით ამ მიმართულებას, ანუ ჩვენ თავაზობთ ჩვენს იდეოლოგიას, ჩვენს ღირებულებებს, ჩვენს იდეებს. გვინდოდა რომ რაც შეიძლება ეს მეტი ადამიანისთვის მისაღები ყოფილიყო, ისევე როგორც გირჩი ახორციელებს ამას დღეს. შემდეგ ამ იდეებს ვინ მიიღებს, ვინ არ მიიღებს, ეს უკვე არის მისი გადასაწყვეტი, ანუ ჩვენ არ ვახორციელებდით ძალადობას, ჩვენ არ ვახორციელებდით ვინმეს იძულებას, ვინმეზე თავდასხმებს. და არ გადავდივდით მიზნების მისაღწევად კანონის ფარგლებს. ეს იყო ანუ ჩვენი მიმართულება. შემდეგი ჩვენი აქცია, რომელიც ჩავატარეთ, ეს ყველაზე გახმაურებული ეს იყო ეგრეთ წოდებული თურქული და არაბული ბარების წინააღმდეგ. რომელი წელია მეგონი ახალი ეს არის 2013 წელია, ნოემბრის, აი ზუსტად ნოემბრის პერიოდი იყო. აი მაისის 2013 წლის მაისის იმაში რა მონაწილეობა მიიღეთ? კი, მაშინაც ჩვენ მაშინ ვინ არ მიიღო, მაშინ ძალიან ბევრმა ჯგუფმა მიიღო მონაწილეობა, ჩვენც მივიღეთ მონაწილეობა. გავედით აქციაზე, მაგასაც შემდეგ ჯერ ამ ბარების თემას გავშლი და შემდეგ დაუბრუნდები მაგ თემასაც. ანუ მაშინ ჩატარდა ეს ანტისაიმიგრაციო აქცია ერქვა და მაშინ რეალურად პრობლემა იყო ის პრობლემა რომ ანუ რასისტული და ქსენოფობიური გამოხდომები და ტენდენციები დაფიქსირდა სწორედ ამ ბარების ფლობელების მხრიდან. მაგალითად იყო ის რომ მაგანუ იქ რეალურად გარდა იმისა რომ ჩვენი ის ბარები საერთოდ არ გვაინტერესებს და საერთოდ არ ჩავსულვართ და არანაირი ინტერესი თქვათ თავისი პირდაპირი დანიშნულებით, ანუ იმ ბარების პირდაპირი დანიშნულებით არც ერთ ჩვენ წევრს არ ქონია და რა მეინტერესებს ეს ის მომენტი არის რომ რაღაც ქართველებს არ უშვებენ თუ ეგ ის кейსია ხო? დიახ, ანუ რეალურად მართლა ფაქტი რა პონჩი არის მართლა რეალურად ანუ თავისთავად ის ფაქტი იმას თავი დავანებოთ რომ საკუთარ ქვეყანაში თქვათ ქართველს არ უშვებენ გარკვეულ ტერიტორიაზე, ხო? საკუთრებაში არ უშვებენ, ევგენი, მაგაზე ხო რაღაცა საკუთრებაში არც ერთი კანონი არ უშვებს ეთნიკური, რელიგიური, რასობრივი ნიშნით ადამიანს. ხო, მაგალითად, ჩემს სახლში თქვენ შეგიძლიათ რომ მე არ თქვენ სახლში შეგიძლიათ არ შემიშვათ. ანუ რაც არ უნდა კანონი იყოს, მე ვაღიარებ თქვენს უფლებას, რომ თქვენ სახლში მე არ შემიშვათ. ფეხებზე კიდე ეგეთი კანონია, რომელიც მომცემს მე უფლებას, რომ კანონის ძალით ვიღაცის სახლში შევიდე. ეგ კანონი არ არის კანონი. ხო გესმით, მაგაზე ხო თანხდებით. და ეხლა წარმოიდგინეთ, მე რომ მქონდეს სახლი და თქვენ რომ მოხვიდეთ იქ, აი მასზე როგორც აი ხა თქვათ მაგ ბარებთან მიმართებაში არის და მეუბნებით რაღაც. ბარი მე ხო დარწმუნებული ვარ. ბარი არ არის კერძო სახლები. დარწმუნებული იქ სინამდვილეში შეიძლება ბორდელი იყო, ხო სინამდვილეში რაღაც ეგეთი. არა, მნიშვნელობა ეს. მნიშვნელობა ხო ზუსტად ბიზნესსაც რაც თუ არა აქვს მნიშვნელობა მაშინ როგორ შეიძლება ვინმე შეხონდეს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ მანდაც პრობლემა არის ზუსტად ის რომ ეს ყველაფერი რაღაცა თვალსაზრისით არის ნახევრად ლეგალური, რაღაცა ვიღაცები იმალებიან,
მათ შორის ეს დამოკიდებულება აქვს რაღაც უცხოურ ბიზნესებთან, რომ ემათ ეშინიათ საერთოდ პოლიციასთან ურთიერთობა და სახელმწიფოსთან ზოგადად ურთიერთობა. ამიტომ არიან ჩემი აზრით ესეთ რაღაცა ნახევრად ლეგალურ მდგომარეობაში. მე მათი სამართლებრივი სტატუსი ნამდვილად არა, ჩვენი ჩვენ ხომ ვიცოდეთ, ჩვენი საქმე სწორია თუ არა სწორია, ჩვენ ვიცით. კი ბატონო, ჩვენ ვიცით ერთი რამ და ჩვენ გქონდა ამის ვიდეო კადრები, ვიდეო მასალები, სადაც შევიდნენ ქართველები, ანუ არ ვიცი ეს იყო საცდელი შესვლა იყო თუ რაც იყო. ანუ შედიან ქართველები, ეუბნებიან გვინდა შესვლა და ისინი არ უშვებენ ეთნიკური ნიშნით. და არათუ ეთნიკური ნიშნით საქართველოს მოქალაქეებს არ უშვებდნენ. რატომ? იმიტომ რომ თქვათ იქ ვიღაც კონკრეტულ ადამიანებს, დედრობითი სქესის წარმომადგენლებს არ აწყობდათ რომ დაეფიქსირებინათ საქართველოს მოქალაქეებს. პრობლემა მაგაში არის ის, რომ ეთნიკური და მოქალაქეობრივი ნიშნით ხდებოდა ადამიანების უფლებების დარღვევა. არა, კაცი, უფლებების დარღვევა კი არ არის. ივა შეიძლება რა ვიცი რაღაც იქ მუშაობს და არ უნდა რომ დედამთილმა იცოდეს რომ იქ მუშაობს. სინამდვილეში ხო ეგ არის პრობლემა. არა, მე არ მაინტერესებს мотивация რა არის. ანუ ჩვენ როგორ არ მაინტერესებს, ჩვენ გვინდა რომ გავარკვიოთ, სინამდვილეში ხდება უფლებების დარღვევა. მე საქართველოს მოქალაქეს, ხო გვაინტერესებს. საქართველოს მოქალაქეს შესulis უფლება უნდა მქონდეს ყველგან. არა არის ხარ მართალი. არა ხარ. ჩემ სახში არა ხარ გაქვს უფლება. შემოწმე ჩემი სახლია. განსხვავება რა არის? განსხვავება რა მითხარება? მაშინ რა განსხვავება? მაშინ რაღაც სხვა ფილოსოფიას ვაღიარებთ, მაშინ ლაპარაკი ხო უნდა გამოგვივიდეს და რანაირი განსხვავება შეიძლება იყოს? კერძო სახლი განსხვავდება ბიზნესის. არ განსხვავდება. ბიზნესისგან. იქნებ ევგენი მაგაზე ვიფიქროთ რაღაცნაირად, რომ ჩამოვაყალიბოთ აზრი. ანუ მე კი არ ეხა კი არ გეყამათებით მაგ თემაზე. უბრალოდ წარმოიდგინეთ, რომ ნებისმიერ კერძო საკუთრება ნებისმიერ მომენტში შეიძლება სხვადასხვა ფუნქციით გამოვიყენოთ. თუ ის კერძო საკუთრება შეიძლება იქ რა ვიცი საძინებელი მოვიწყო და შეიძლება ფარდული მოვაწყო და რაღაცები გავყიდო, ხო? ანუ კონცეპტუალურად მნიშვნელობა არ აქვს. თავარი არის რომ ჩემია. რას გავაკეთებ იქ და მეორე ადამიანს თუ მე იმ ადამიანებს არაფერს არ ვუშავებ, ვაფშე არ აქვს უფლება რომ მოვიდნენ და დამიმენეჯმენტონ ჩემი საქმიანობა ჩემს საკუთრებაში. ჩემი საქმიანობა, იმიტომ რომ თქვენ რასაც გითხარით. იგი საქმიანობას მიმენეჯმენტი. ეს არის რასიზმის გადაგება იგივე. არა, კაცო, რა რასიზმის გადაგება? რასისტული მიდგომა ხო და არა, ჩემთვის არ არის რასისტული, ჩემთვის რასისტული არის, როდესაც მაგალითად ერთი და იგივე რაღაცა სიტუაცია მე მართლა გითხრა რასიზმის უფლებასაც ვცნობ ადამიანში. ანუ მაგაშიც არ წავალ. მე მგონია რომ ადამიანს აქვს უფლება ჯეროდეს რისიც უნდა იმის. ჯერა ერთია, მაგრამ ამისი გამოვლინება აქტუალურია. გამოვლინება და თქვენაც გამოავლინეთ იქ ჩემთვის როგორც რიგითი მოქალაქისთვის იმ დროს რომ უბრალოდ ფაქტად იცოდა რომ ესეთი რამე ხდება სასაცილო იყო ხდებით ანუ ჩემთვის სასაცილო ეს თქვენი უფლება არის მაგრამ მაშინ მეთქი ანუ მაშინ ხო საერთოდ კიდე უფრო ნაკლები ვიცოდი თქვა ვიღაცებს ძეებიათ უხელოთ მაგრამ ანუ სიადრეში ჩემთვის იყო უცნაური ის რომ ვიღაც ადამიანებმა თქვეს რომ ეთნიკური ნიშნით დისკრიმინაციის უფლება ვიღაცას არ აქვს რომ სადღაც შეუშვა და მე მგონია არა ეს არ არის დისკრიმინაციის უფლება ეს არ არის ეთნიკური ნიშნით დისკრიმინაცია ეს არის ჩვეულებრივი უსაფრთხოების საკითხია იმ კონკრეტული დაწესებულებისთვის დარწმუნებული ვარ არანაირი კავშირი აქვს დისკრიმინაციასთან კარგით მაშინ ესე ვთქვათ უსაფრთხოების თქვენ ეთანხმებით იმ მოსაზრებას რომ უსაფრთხოების ნიშნით კონკრეტული ეთნოსის წარმომადგენლები არ იქნენ დაშვებული საქართველოში როგორ ვერ გავიგე. უსაფრთხოების მოტივებით კონკრეტული ეთნოსები არ იქნენ დაშვებული საქართველოში. ეთნოსები. არა, მაგრამ ის საკუთრებაში მიდიან. ეს ხო კონკრეტულად მე ვაბავ ამას საკუთრებას ვაბავ. სახელმწიფოს შეუძლია თუ არა უსაფრთხოების მოტივებით კონკრეტული ეთნოსები არ დაუშვას თავის ტერიტორიაზე. შეუძლია თუ არა? მე არ მგონია ეგ სწორი, მე მგონია რომ ეგეთი რაღაცა რომ მაგალითად ხო ვიცით რომ სიტყვაზე ახლო აღმოსავლეთში რომელიღაც ქვეყანაში უფრო ხშირი არის რაღაც ტერორისტული აქტები და რაღაც და რაღაც, ხო ვიცით? ანუ ეს იმას კი არნიშნავს რომ რომელიღაც ეთნოსი გვაყავს პრობლემა. უბრალოდ ამაღლებული რისკია თუ არის ამ ქვეყნის მოქალაქე, ან მასთან ეთნიკურად თუ რაღაცნაირად დაკავშირებული, შემოწმე რა. ჩვეულებრივი შესაძლებლობები ამოვია. კი ბატონო, კონკრეტული ინდივიდების გადამოწმება უნდა მოხდეს უშიშროების სამსახურების მიერ და აქედან გამომდინარე დაიბლოკოს კონკრეტული ინდივიდები. თუ არის ამის საჭიროება, იგივე მიდგომა უნდა მოქმედებდეს იმ ბიზნესების და ბარების შემთხვევაშიც, როცა შენ გამოდიხარ და ამბობ, რომ კონკრეტულ ეთნოს ადანაშაულებს შენ ძალადობაში და იმის ნიშნით არ უშვებ, რომ ეს ეთნოსი არის მოძალადე ბარში. არა, მოძალადე არ არის. მაგაზე იყო საუბარი, ქართველები შემოდიან და ძალადობენ ბარში. მithumetes თუ ძალადობენ, ესე იგი დასაჭერია ის ხალხი და არ უწევს პოლიცია. ანუ ისინი ბრალსდებდნენ ეთნოსს.
ქართველ ეთნოს დებდნენ ბრალს, რომ ისინი არიან მოძალადეები. ევგენი, ბარის მესაკუთრეები დებდნენ ქართველ კლიენტებს ბაგაში ბრალს? საუბარი ამაზე იყო, დიახ. გარდა ამისა, ვრცელდებოდა ინფორმაციები, რომ ანუ არასრულწლოვანი გოგონების ჩართვა ხდებოდა პროსტიტუციაში, ნარკოტიკების მოხმარება არასრულწლოვან გოგონებზე გაყიდვა და ასე შემდეგ. არა, ამაზე შეიძლება მსჯელობა, ეს ტყუილი იყო, არ იყო ტყუილი, ამაზე შეიძლება მსჯელობა, მაგრამ რეალური ინფორმაციები არსებობდა და აქედან გამომდინარე დაიგეგმა ეს აქცია და განხორციელდა. ეს მე მგონი ჩვენი სამოქალაქო უფლება იყო, ჩავატარეთ ყოველგვარი, იყო რადიკალური დღესაც იუეს ეთანხმებით? აი ეხლაც ეთანხმებით მაგ აქციას? მე ვეთანხმები ერთ რამეს, რომ მაგ აქციის მოთხოვნა საქართველოს ტერიტორიაზე არ უნდა იყოს ისეთი დაწესებულება, სადაც მე ხო ყოფილი ნაციონალისტი ვარ. და ვამბობ, და ქართულ თემებზე მქონდა ყოველთვის აქცენტი, ხო? აი საქართველოში მე ვამბობ, რომ არ უნდა იყოს ისეთი დაწესებულება, სადაც ადამიანებს არ შეუშვებენ ეთნიკური, რასობრივი და სხვადასხვა ნიშნით რა. იქნება ეს არაბი, თურქი თუ სხვა. ქართულმა დაწესებულებამ კერძო საკუთრებაში მქონდა დაწესებულებაზეც იძახით, ხო? ანუ მაგალითად მე არ მაქვს უფლება ბიზნესი, ნებისმიერი ბიზნესი. ანუ მაგაში განსხვავებული მოსაზრება გვაქვს მეთქი, რომ იცოდეთ, ანუ მაგალითად შეიძლება ვიფიქროთ, თქვენც იფიქრეთ, მაგალითად ჩვენ ვიფიქროთ, რომ მაგრამ მე ვიცი მაგალითად მე დარწმუნებული ვარ, რომ იგივე შემთხვევა რომ მოხდეს ქართულ რესტორანთან ან ქართულ ბართან დაკავშირებით, ამას ძალიან დიდი ხმაურება. კი, მაგრამ ჩვენ ვიქნებით ისე შეიძლება ერთადერთი ხალხი, რომელიც იმ კაცს, რომელიც არ შეუშვებს თავის რესტორანში, მაგალითად რუსს, ჩვენ დაუდგებით გვერდზე და ვიტყვით, რომ ამ კაცს აქვს ამის უფლება, რომ ფეხებზე დაიკიდოს, ის არის მესაკუთრე, ის არის უმაღლესი განმკარგველი ამ საკუთრების და ვისაც უნდა იმას შეუშვებს და ვისაც უნდა არ შეუშვებს და ჩვენ ვიქნებით მეთქი ეგ ხალხი მაგას გეუბნებით ხდები რასობრივი და ეთნიკური ნიშნით სადმე ადამიანების არ დაშვება ეს არის წმინდა საჯარო ამბავს ელემენტარული ქსენოფობია კაცო თქვენ მე ქსენოფობიის უფლებას ვაღიარებ მეთქი მე ვაღიარებ რომ სხვა ადამიანს ჰქონდეს ქსენოფობიის უფლებას კონსტიტუციით აკრძალვა არა ფეხებზე მკიდე კონსტიტუცია მე მაქვს არა რაც თქვენ ქსენოფობია როგორ უნდა იყოს აკრძალული მე შეიძლება ვიკრძალოთ რომ თქვენ არ მომწონდეთ ან თქვენ შეიძლება აგიკრძალოთ რომ მე არ მოგწონდეთ როგორ შეიძლება კი ბატონო მაგრამ თქვენ არ გაქვთ უფლებას ზალადობის უფლება არ მაქვს არც თქვენ არც მე არ ზალადობის და ზალადობის უფლება არ იმის გამოცხადების უფლება არ გაქვთ რომ რომელიმე კონკრეტული ეთნოსის არ დაშვება მოითხოვოთ სადმე რას თქვენ მოითხოვოთ ჩემს საკუთრებაში არ შევუშვი ყარს არ გაუღებ თქვენი საკუთრებას განსაზღვრავს კანონი არ ეგრეოს კანონი თქვენზე ვარიაცია კანონს კიდევ ამკვიდრებენ კონკრეტული ქვეყნის მოქალაქეები. არა, უყურე, მე კონკრეტული ქვეყნის მოქალაქეები რომ ამკვიდრებს ზუსტად აი თავიდან გახსოვთ ევგენი, ჩვენ დავიწყეთ საუბარი, როგორ წარმოგვიდგენია მოქალაქე. ამ ქვეყნის მოქალაქე როგორ წარმოგვიდგენია. მათ შორის ლაპარაკობთ იმაზე, რომ ანუ სიტყვაზე აი საქართველო რანაირი ხალხის დაფუძნებული ქვეყანაა, ეთნიკურად გაერთიანებული ხალხის მიერ დაფუძნებული ქვეყანაა, თუ რაღაცა ღირებულებები გვაქვს ამ ქვეყნის მოქალაქეებს, რომლის საფუძველზე ჩვენ ვქნით საზოგადოებას, ანუ ერთმანეთთან ვურთიერთობთ, ხო? მე მაგალითად ესეთი წარმოდგენა მაქვს რა, რომ ჩემი აზრით თუ რამე შეიძლება გვაერთიანებდეს ჩვენ შეიძლება გვაერთიანებდეს არა ეთნოს, არამედ გვაერთიანებდეს პატივისცემა ადამიანის მიმართ. თუ ჩვენ გვაერთიანებს პატივისცემა ადამიანების მიმართ, პატივისცემა ადამიანების მიმართ გამოიხატება იმაში, რომ ამ ადამიანებს უნდა ქონდეთ უარის თქმის უფლება. ანუ არას თქმის უფლებიდან იწყება თავისუფლება. ანუ ადამიანს უნდა ქონდეს გითხრას უარი რა ნებისმიერ თანამშრომლობაზე. თუ ამის უფლება არ აქვს, აქ სად არის თავისუფლება? როგორ შეიძლება მას თავისუფლება დავარქვათ? თუ მაგალითად ადამიანს უმის უფლება არ აქვს, რომ თავის სახლში, თავის კაფეში, თავის რესტორანში ვინ შეუშვას და ვინ არ შეუშვას. ანუ აი ის იმას რო ეძახიან ხოლმე, რა ქვია, face controls რო სახეზე ანუ ადამიანებს რო უყურებენ, ვინ შეუშვან ბარში და ვინ არ შეუშვან. ხო, იყო ჩვეულებრივი ამბავია. თქვენ ხო გესმით მაგის ლოგიკა, რომ ეს ტიპი ნორმალურია ფსიქიკურად, მე იქ ჩხუბს დააპირებს თუ არ დააპირებს. ეს არის ხოლმე ძირითადად განსასაზღვრო. მე მესმის თქვენ რასაც ამბობთ, მაგრამ შესაძლებელს მაყურებელსაც ესმოდეს. კი ბატონო, მაგრამ აქ საუბარია თქვენ რასაც ამბობთ, ეს რეგულაცია ეხება კონკრეტულ პირებს. ხო, რეგულაციაზე არ გულისხმობ. მე ვძახი იდეას. იდეა არის თავი, რომ ჩვენ ერთმანეთს პატივს ვცემთ თუ არ ვცემთ. დიახ, იდეა არის ის, რომ არ შეიძლება
რომელიმე ერს და რომელიმე ეთნოს აპრიორი უწოდო მოძალადე. ესე აკეთებდნენ გერმანელები ებრაელების მიმართ. ვაიმე, უწოდეს იმ ერთმა ადამიანმა უწოდეს, მე რატო ავიღო იმ კაცზე პასუხისმგებლობა? ის არის გიჟი, მე კი არა ვარ. გასაგებია და ჩვენ ამის წინააღმდეგ გამოვიდეთ. არ გამოვიდეთ მაგის წინააღმდეგ ხო? მე სხვა რამის არ არის, ევგენი, გავიგეთ, თქვენ მაგას გამოდიდეთ, მაგრამ ეხლა ჩვენ ხო სხვა დროში ვართ 2018 წელია. მე და თქვენ საუბრობთ აქ ორი ადამიანი. ანუ ადამიანები ვართ, შეიძლება აზრები შევიცვალოთ, ხო? ანუ მე ვიძახი ეგეთ რამეს, რომ მე იმ მომენტში კი არ გაკრიტიკებთ თქვენ. მე პირიქით გეუბნებით, რომ იმ მომენტში საერთოდ სხვაგან ვიყავი, მე პირადად თქვა, საერთოდ არ გაქცევდით ყურადღებას, არც ვიცოდი რაც საკეთებთ. მე ვიძახი, რომ დღევანდელი გადმოსახედიდანაც კი თქვენ რასაც მაშინ მიყვებით, ხო? დღეს მეთქი აი თქვა, ჩვენ ერთი და იგივე აზრზე დავდგეთ. ეგ არ უნდა ვქნათ. ანუ ჩვენ უნდა ვცეთ პატივი იმ ადამიანებს, თუ გვინდა რომ რაღაცა საზოგადოებაში ერთიან წესებზე შევთანხმდეთ და ამ ადამიანებთან საერთოდ ცხოვრება გახდეს შესაძლებელი. მე არ ვთვლი რომ ესაა ნორმალური მიდგომა. არა, თქვენ შეიძლება არ მეც არ ვთვლი რამეს ნორმალური მიდგომად, მაგრამ მე არ ვაძლევ ჩემთავს უფლებას ვიძალადო. თქვენ ხო რას ძალადობა იქნებოდა იქ შეჭრა და დარბევა. ძალადობა არ განხორციელებულა. ჩვენ ჩავატარეთ აბსოლუტურად მშვიდობიანი აქცია, გამოხატეთ საკუთარი პოზიცია. თქვენ გეუბნებით რომ თქვენ რომ მიიგეთ თქვენი პოლიტიკური მიზნისთვის, ანუ მაგალითად გეიძულებინათ ხელისუფლება, რომ მას ეთქვა, რომ არც ერთ ბიზნესის მეპატრონეს ამ ქვეყანაში არ აქვს უფლება დისკრიმინაცია გააკეთოს და ვიღაცა შეუშვას და ვიღაცა არ შეუშვას, მე და თქვენ განსხვავებული აზრი გვექნებოდა. მე ახლა დღესაც ვამბობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ გირჩი ძალიან ბევრ პოზიციას ვიზიარებ, დღესაც ვთვლი, რომ არ უნდა არსებობდეს ისეთი დაწესებულება, სადაც ეთნიკური, რასობრივი ან რელიგიური ნიშნით მოხდება ადამიანების აშეშვება. დიახ. მესმის, ანუ ეგ ხო ჩვენი თქვათ ეს არის ჩვენი საუბრის ამოცანა, რომ ჩვენ ხო ახლა არ ვამთავრებთ, ანუ ჩვენ დიდი ხანი ვაპირებთ საუბარს არა მაგალითების, ანუ ზოგადად საუბარს. ანუ მე მინდა დავაფიქსიროთ, რომ არის რაღაც საკითხები, სადაც გვაქვს დღემდე განსხვავებული აზრები და ზოგადად ეს არის შესაძლებლობა იმის, რომ ამ საკითხებზე მომავალში უფრო საინტერესოდ ღრმად დავკონცენტრირდეთ და გავაგრძელოთ. მაგალითად, ეს კონკრეტული საკითხი ჩემი აზრით რადიკალურად განსხვავებული ხედვა გვაქვს და ძალიან საინტერესოა, რომ რანაირად შეიძლება ამ საკითხს ეს განსხვავებულად ხედავდეთ იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ერთი და იგივე რაღაცა ღირებულებებს იდეაში ვითომ პატივს ვცემთ, ხო? ანუ აი სინამდვილეში ახლა ეგ ერთია როგორი გაიარა საქართველოში ნაციონალისტურმა მოძრაობამ თავისი გზა რაღაც პირველი ნაბიჯები მოდი ასე ვთქვათ რა, მაგრამ მეც მჯერა რომ საქართველოში ადგილი აქვს უფლება ნაციონალისტურ იდეას არსებობის. ნაციონალისტური იდეა. ოღონდ მე მაინტერესებს ნაციონალისტური იდეის გაგება, რაში მდგომარეობს. ანუ ჩემთვის ნაციონალისტური იდეა მისაღები ამბავია, რაღაც თვალსაზრისით. ოღონდ ჩემთვის მისაღებია ეს როგორც სამოქალაქო ერთობა, ადამიანების ერთობა, რომლებიც მიუხედავად იმის ერთმანეთი მოწოთ თუ არ მოწოთ, რაღაც ფუნდამენტურ ღირებულებებზე თანხმდებიან და ამის ხარჯზე აკეთებენ კომპრომისს. რომ ყველაფერი რაც მაგალითად მე შეიძლება თქვენი არ მოგწოდეთ და თქვენ ჩემი არ მოგწოდეთ, მაინც გახდეს მისაღები მიუხედავად ამისა. მაგას ვიძახდით წეგან რა, რომ შეიძლება მეთქი რაღაცა ისეთი მნიშვნელოვანი რაღაცა ისინი აღმოვაჩინოთ, რომ თუ ჩვენ ამებს ვთანხმდებით, მიუხედავად იმისა, ახლა როგორი წარმოდგენა მე რას გეუბნებით, თუ თქვენ რო იქ რომ მიხვდეთ მეთქი, თქვენ რო პოლიტიკური მიზნისთვის მიგეგწიათ, ეს იმას ნიშნავდა, რომ დღევანდელ ქართულ კანონმდებლობაში უკვე ასახული უნდა ყოფილიყო, რომ საქართველოში აკრძალულია მე საკუთრე მიიღოს რაღაცა გადაწყვეტილება საკუთარ საკუთრებასთან მიმართებაში. მაგას ნიშნავდა მეთქი, ხვდები? და მაგას არ ვეთანხმები. რაც არ უნდა თქვენ ფორმა იმ მომენტში ქონოდათ განსხვავებული, თქვენ ილტვოდით, რომ შედეგი ეს დამდგარიყო. პოლიტიკური შედეგი რომ ეს დამდგარიყო, ხო მაგისკენ მიდიოდით. მაგაში გეწინააღმდეგებით, ხვდები, ევგენი? კი, გასაგებია, მე მესმის, მაგრამ მე მაშინაც თვლიდი და დღესაც ვთვლი, რომ არ არის ჯანსაღი მიდგომა, როცა მაგაშია საქმე. ჩემი ნაციონალიზმი ეგ არის. ჩემი ნაციონალიზმი არის მაგის აბსოლუტიზაცია. ჩემი ნაციონალიზმი არის საზოგადოების შექმნა. მეც ხომ არ ადამიანი, რომელსაც ზუსტად იგივე ანუ მიზნები აქვს. მინდა რომ ჩემი იდეა ბევრ ადამიანს გავაგებინო. ანუ თქვენ ჩემი იდეა არის, რომ ჩვენ ქართველები და ეს ქართველები შეიძლება ეთნიკურად ქართველები არ ვიყოთ, მაგრამ შევთანხმდეთ ისეთ რაღაცეებზე, რაც ჩვენ გვაქცევს ერთ ერად.
კი ბატონო, თქვენ რასაც ბრძანებთ, ეს არის სამოქალაქო ნაციონალიზმი. სამოქალაქო ნაციონალიზმის პრინციპი. სამოქალაქო ნაციონალიზმი თავისთავად არ გამორიცხავს ეთნიკურ ნაციონალიზმს. არ გამორიცხავს, მაგრამ მაშინ მინდა რომ მე კი არ ვიყო პასუხისმგებელი ეთნიკურ ნაციონალიზმზე. ვიღაცამ გამაგები ნაციონალიზმი ზოგადად არ გულისხმობს სხვა ერების სიძულვილს. პირიქით გულისხმობს ურთიერთპატივისცემას, ურთიერთთანამშრომლობას. და მაგაზე გადასარევად, შენ თუ შენი ერი არ გიყვარს და შენ თუ არ გესმის, მე თუ იმას არ მესმის, რომ რანაირად შეიძლება იქ სადაც ყველაზე მეტად მესმის, სადაც ყველაზე მეტად შეიძლება მიყვარს, იმ ხალხთან რამე საქმის ერთად გაკეთება არ შემიძლია, რანაირად შეიძლება პრეტენზია მქონდეს, რომ შეიძლება მიყვარდეს სხვა ვიღაცა, რომელიც არ მინახავს ფიზიკურად არასდროს. იდეაში მე ჯერ ჩემი თავი მიყვარს, მე ჩემი ახლო ვიღაცა მიყვარს და მე მიყვარს ვიღაცა ჩემი ერის თუ ეთნოსის წარმომადგენელი. საბოლოო იერარქია ესეთია. და ეს მე შეიძლება ამაზონის ჯუნგლებამდე გავაგრძელო. მაგრამ საბოლოო ჯამში ამაზონის ჯუნგლები ბოლოში დგას. და ჩემი რაღაცა მეზობელი ახლოს დგას. ეს ბუნებრივი ამბავია, ეს ადამიანისთვის დამახასიათებელია ნაციონალიზმი, არაფერს შუაში არ ჩვენ ვართ ეგეთი ბიოლოგიური არსებები ვართ, სოციალური ცხოველები ვართ. გუკიდია შორს მყოფი ანალოგიური ჩვენთან ახლო რაღაცით ჯგუფურად რითიც ვიდენტიფიცირდებით ერთმანეთთან, ის ხალხი უფრო მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ეს არის იმის და მიუხედავად ჩვენ რომელიღაც თეორიის გვჯერა თუ არ გვჯერა, ჩვეულებრივ ადამიანური თვისებაა ეს რა. მესმის, მაგრამ მე მაინც მომხრე ვარ იმის, რომ ინდივიდუალიზაცია მოხდეს, როცა კონკრეტული ადამიანი აშავებს, საჭიროა იმ ადამიანის ასე ვთქვათ რეგისტრაცია, დაფიქსირება და შემდეგ კონკრეტული სანქციების გავრცელება კონკრეტულ დამნაშავე ინდივიდზე და არა მთლიანად ერის სტიგმატიზაცია რა. აი ეს არის დაუშვებელი და ეს ეგრე მაგაში გასახმეთ, დამნაშავე ინდივიდუალური. ეხლა რა მაინტერესებს? ეხლა რა დღეში ვართ, რაღაცა, ნაციონალისტური იდეის ამბავი ქართულ თანამედროვე ქართულ საზოგადოებაში რა დონეზეა თუ რას შვება? მე პირადად წამოგვედიო რაღაც ამბავი. მეც და ის ადამიანებიც ვინც სათავეში იდგნენ ამოძრაობებში აღარა ვართ უკვე ჩართული, წამოსულები ვართ. როგორც თავიდან აღნიშნე, ბევრმა ძალიან ბევრი არასასურველი ტენდენციები შემოვიდა უკვე შემდეგ და შემდეგ, ბევრმა ეს მოძრაობა ჩათვალა, ასე თქვა თავისი რაღაც პირადი ამბიციების დაკმაყოფილების ასპარეზად, პლატფორმად და აქედან გამომდინარე მოხდა გარკვეული თემების რადიკალიზაცია. პოპულიზმის мотивაციიდან გამომდინარე მოხდა თემების რადიკალიზაცია, გარკვეული შემოვიდა ისეთი ცნებები, როგორიც არის გარკვეული ხულიგნური ელემენტები, სად ნაციონალიზმი, სად ხულიგნობა, ნაციონალიზმისა, დისციპლინის და წესრიგის იდეოლოგია. და ამ დროს შემოვიდა სადღაც ხულიგნური ელემენტები, რაღაც აბსოლუტურად რეალურად ნაციონალისტთან არავითარ კავშირში ყოფილი ელემენტები. მოხდა რადიკალიზაცია და ამ რადიკალიზაციამ გამოიწვია ის, რომ საბოლოო ჯამში მოხდა მარგინალიზაცია რა. მარგინალიზაცია გამოიხატება იმაში, რომ აღძრულია ძალიან ბევრი სისხლის სამართლის საქმეები, რადიკალიზაციამ თავისთავად მოიტანა ეს პროცესი. როგორც ხულიგნობა და უმორჩილება პოლიციის და ეგეთი რაღაცები? ფაქტი ისაა, რომ რამდენიმე სისხლის სამართლის საქმეა აღძრული, რამდენიმე პირი არის დაჭერილი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მხრიდან მუდმივად ხდებოდა იმის გაფრთხილება და იმაზე მინიშნება, რომ ნებისმიერი რადიკალიზაცია მოძრაობის მოახდენდა მოძრაობის მარგინალიზაციას და დააცილებდა მოძრაობას თავის საბოლოო მიზანს და საბოლოო მიზანი ეს იყო, ასე ვთქვათ, ერთგვარი გლობალურ დონეზე რაღაც ქართული ერთობის, ქართული მოძრაობის შექმნა, რომელიც უზრუნველყოფდა რაღაც ქართული კულტურის და ტრადიციების შენარჩუნებას და ამ თვითყოფადობის შენარჩუნებას. მოხდა ამ გზიდან რეალურად გადახვევა. დღესდღეობით მე ვთვლი და მაქვს ამის უფლება თქვა, რომ ნაციონალისტური მოძრაობა თავისი ფუნდამენტური გაგებით საქართველოში ჩამკვდარია. არის რამდენიმე რადიკალური ჯგუფი, რომელიც ვერ აკმაყოფილებენ ვერანაირ ნაციონალისტურ სტანდარტს. მე საერთოდ ერთადერთი ჩვენი ჯგუფი თავის საქმიანობას ყოველთვის ახორციელებდა არაძვალადობრივი
გზებით და ყოველთვის ვემიჯნებოდით ყოველგვარი ძალადობის გამოვლენებას. ამ სხვა ჯგუფებსაც მიუთითებდით, რომ ყოველგვარი ძალადობა, ყოველგვარი რადიკალიზაცია მოიტანა ძალიან ცუდ შედეგებს. დისკუსია გჭირდება, იქიდან გამომდინარე, როგორც აღნიშნე, რომ ჯგუფებს სხვადასხვა ღირებულების მქონე ჯგუფებს შორის უნდა შედგეს დიალოგი, უნდა შედგეს დალაპარაკება და ეს თვითონ არის ამ საზოგადოების ინტერესი, იმიტომ რომ ჩვენ სხვა გამოსავალი და სხვა პერსპექტივა არ გვაქვს. ამ ქვეყნის ინტერესი, ამ საზოგადოების ინტერესი ჩვენს გეოპოლიტიკურ ყოფაში მოითხოვს იმას, რომ ყველა ჯგუფი დაჯდეს, შეთანხმდეს. ადამიანების ციხეში ხედავენ, ხა თქვენ არ თქვით. ადამიანები ხო სინამდვილეში, ანუ ეს ხალხი ვინც ხა შეიძლება ციხეში იჯდეს, ახლა რასაც თქვენ მე ისტორიას მიყვებით, საბავშვო ბაღია ჩვეულებრივი. შეიძლება საბავშვო ბაღის რა. ანუ აი რაც გეტყვით. ანუ მაგალითად ეხლა რაც თქვენი იდეა მომიყევით, რაც თქვათ აქციები იყო, კონკრეტული რაღაცები იყო. მე დარწმუნებული ვარ, ახლა ხო ხვდები რა სინამდვილეში, ანუ აქ არიან ახალგაზრდები, რომლებსაც მართლა შეიძლება პატრიოტულ ან რაღაცა ნიადაგზე ქონდათ ენთუზიაზმი, ჩაერთნენ საქმეში, რომელზეც ძალიან ცოტა ქონდათ ნაფიქრი. ქონდათ, მაგრამ ის ეგრეთ წოდებული ლიდერები, ვინც ამ ადამიანებს უბიძგებს რადიკალური მოქმედებებისკენ, სინამდვილეში ზრუნავენ მხოლოდ საკუთარ პოპულარიზაციაზე. ხო, მაგას გეუბნები, ვიღაცები ხო ეხლა დაჭერილები არიანო თქვენ თქვით, რომ რაღაც საქმეებია აღძრული. საქმეები აღძრულია, სასამართლოებიც მიმდინარეობს. რა გვინდა მეთქი, ანუ ისეთი რაღაცები კონკრეტული ადამიანებს მე დარწმუნებული ვარ, თქვენც არ იგრძნოთ თავს კომფორტულად მასეთ შემთხვევაში, რომ ვიღაცა ადამიანები თქვენი მეგობრები ან რაღაც ესეთ საქმეებში იყვნენ, მაშინ როცა არ გვესმოდეს რა ღირებულებები, მე ძალიან ცოტა ხანი ვიჯექით ციხეში, 10 დღე ვიჯექით ციხეში, მაგრამ ძალიან ზუსტად მიხვდი, რომ იქ ჯდომა არ შეიძლება. იქ ჯდომა არის საგიჟეთი პროსტა. ნორმალური ადამიანი იქ არ უნდა ჯდებოდეს. გარდა იმისა, რომ იქ ჯდომა არ შეიძლება, არსებობს ერთგვარი ადამიანს იმის განცდა და იმის შეგრძნება უნდა კონდეს, რომ საქმე აკეთო უშეცდომოდ მაქსიმალურად. ანუ როცა შენ უშეცდომოდ ვერ გააკეთო საქმე ყველა ადამიანურია საქმე. როდესაც ძალიან ბევრჯერ გაფრთხილებენ და როდესაც ძალიან ანუ გაფრთხილება მოდიოდა ჩვენი მხრიდან, ანუ ის თუ როგორ უნდა გაკეთებული იყოს საქმე, როგორ უნდა წარმართული იყოს სინამდვილეში რა არის ნაციონალიზმი, ნაციონალიზმი განსხვავდება ნაციზმისგან, რასიზმისგან, შოვინიზმისგან, ქსენოფობიისგან. ამას რომ განვმარტავთ ადამიანებს, ხო, იმათ გონიათ, რომ თვითონ ზოგიერთს გონია, რომ ისინი უფრო მაგარი ნაციონალისტები არიან. თუ პირიქით მოიქცევიან მაგას გულის, ხო? ხო და მაგას გეუბნებით, რომ მეთქი ეს გაუგებრობა, ეს miscommunication-ი რა, დარწმუნებული ვარ, რომ თქვენს გექნებათ თქვენს მეგობრებთან. და სწორედ ისინი უფრო ანუ ადვილი სამანიპულაციო ყოველთვის არის ახალგაზრდობა, ეს 15, 17, 21 წლამდე კონტინგენტი. და ეს კონტინგენტი ზოგჯერ უფრო ადვილად მიყვება რადიკალურ მიმართულებას, რადიკალურ ფრთას, ანუ იმ ჯგუფს და იმ ლიდერებს, ვინც ასე ვთქვათ, ახდენს უფრო რადიკალური განცხადებებით მანიპულირებას და საბოლოო ჯამში ნაციონალიზმის თემის დისკრედიტაცია ხდება, ანუ ის რაც ჯანსაღი ნაციონალიზმი რაცაა, ხო? ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ილია ჭავჭავაძესაც ნაციონალისტს უწოდებდნენ და პრინციპში ეროვნულ და გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, ანუ საუკეთესო გაგებით ნაციონალისტურ საქმეს ემსახურებოდა, ანუ თავისი არსით მნიშვნელობით, მაგრამ რომ შევადაროთ, ანუ ჩვენში დღეობით გარკვეულ ჯგუფებში უფრო მკვიდრდება ეს ევროპული მიმართულების რადიკალური მიმდინარეობები, რაც საბოლოო ჯამში არის ნამდვილი ჯანსაღი ნაციონალისტური იდეის დისკრედიტაცია. რასიზმს და ქსენოფობიის გადაგებას არავითარი კავშირი არ აქვს ნაციონალისტთან. ხო, მაგრამ სალაპარაკო მართლა არის ბევრი რამე, იმიტომ რომ ძალიან არის აღრეული, მით უმეტეს აი ხო ხვდებით სიტყვები არის ძალიან ბევრი სიტყვა არის ესეთი, რომელიც აი რაღაცნაირად არის უკვე გაუპატიურებული, აი ფაშისტი სიტყვას. კი ბატონო. ფაშისტი სხვადასხვა დროს შეიძლება სხვადასხვა რაღაცას ნიშნავდა, მაგრამ დღეს უკვე თვითონ სიტყვას აქვს ისეთი სუნიაზდის, ხო, რომ ყველასთვის არის საგრძნობი, რომ აი აქ რაღაცა ისეთია. ან მაგალითად აი ის მოძრაობები, რაც წეგან თქვით, შეიძლება თქვენ ახლა სულ სხვანაირად დაგიწიათ თავიდან, მაგრამ ჩვეულებრივ ადამიანებში დარწმუნებული ვარ, ეთერებშიც რომ ყოფილიყო. ჩვენ გავედით მოძრაობიდან, ჩვენი ჯგუფი გავიდა მოძრაობიდან, როცა ვნახეთ, რომ ანუ უკვე ჯანსაღი ნაციონალიზმის გაგრძელების არავითარი რესურსი არ არსებობდა და პლუს ამავე დროს ძალიან ბევრი პოლიტიკური ჯგუფისგან იყო დაინტერესება, რომ ეს მოძრაობა თავისი ქოლგის ქვეშ მოექციათ. ბევრი იყო ადამიანები შიგნით.
ჩვენ ჯგუფში საკმაოდ ვიყავით კი არსებობს ასე ვთქვათ აქტივისტების წრე არსებობს მართველი რგოლი და როგორც ყველა მოძრაობაში ხო grassroots-ი რამ ხელა იქნებოდა ყველაზე ფართე ხარდამჭერების რაოდენობა რა ძალასთან მქონდა საქმე მაგალითად ხელისუფლებას ან კონკურენტ ჯგუფს ან ვიღაცას ჩვენ პერიოდში როცა ჩვენ შევწყვეტეთ მოძრაობა მაშინ თქვა თელი საქართველოს მასშტაბით შეგვეძლო გამოყვანა 300-მდე ადამიანი ასე ჯგუფი 300-მდე ადამიანი მაგრამ კიდევ ამბობ მოძრაობა წავიდა არასასურველი მიმართულებით წავიდა იქიდან გამომდინარე როგორც აღნიშნე ნებისმიერი რადიკალიზაცია თამასის აწევა და ნებისმიერი რადიკალიზაციას მოაქვს შემდეგ მოთხოვნილება გარკვეული ძალადობრივი მოქმედებებისკენ ის რომ სხვას დაუნტკიცო უფრო და უფრო მეტი და ასე შემდეგ რა და მომავალზე რას ფიქრობთ? თქვენს იდეებს როგორ ფიქრობთ? აქვს რაღაცნაირად პერსპექტივა იმის რომ პერსპექტივა მე ვფიქრობ ერთ რამეს რომ როგორც წავიდან საუბრეზე რომ საუბრნიშნე სოფლიო და სამყარო მაშინ არის მშვენიერი როცა არის მრავალფეროვანი ის მათ შორის ადამიანური კონკრეტული ინდივიდების მხრივაც და იგივე ეთნოსების მხრივაც რაც უფრო მეტი ეთნოსი ერი შეინარჩუნებს თავის კულტურულ სახეს თავის თვითყოფადობას თუნდაც თავის ანთროპოლოგიურ სახეს სამყაროს უფრო მრავალფეროვანი იქნება უფრო ლამაზი იქნება ჩვენი სამყაროც ალბათ არავის არ გვინდა რომ მთელი კაცობრიობა იყოს რაღაც უნიფიცირებული იქნება საშინელი უბრალოდ ეგ არის ანტიიდეა განვითარების განვითარება ნიშნავს მრავალფეროვნებას ერთფეროვნება არის ბარბაროსობა მრავალფეროვნების ერთ-ერთი ინსტრუმენტი არის სწორედ ეს კულტურული ნაციონალიზმი რა ოღონდ მე მგონია რომ ჩვენ თუ მოგვიხდათ თქვენ თუ დავთანხმდებით როგორც თქვა ადამიანები რომლებსაც ეს თემა აინტერესებს იდეაში ჩემი ინტერესი ჩემი პირადი ინტერესი მდგომარეობს იმაში რომ ისტორია კი არ გავიაროთ მაგალითად ის კონკრეტული იდეები რომლებსაც თქვენ გჯერათ აი მაგალითად რის გამოც თქვა ჩვენს კამათობდით რაღაც ეს გამოვიდა საკუთრებასთან მიმართებაში ჩემთვის ხო ღირებულებაზე მიდის რა ესეც ღირებულებაა საკუთრება და იქ კიდევ ვიღაცას არ უშვებენ და დისკრიმინაცია რო ხდება ისიც შეიძლება ვიღაცას ღირებულება მაგრამ ზუსტად ეს პრიორიტეტებია და სალაგებელი ჩემი წარმოდგენით და მაგაზე არის სამსჯელო და მაშინ მიხვდებოდა მათ შორის თავის დროზე როცა დისკრედიტაციაზე საუბრობთ აი ჩვენთან ხო ესეთი პოლიტიკური წესრიგი არის პოლიტიკოსები ერთმანეთს რო ელაპარაკებოდნენ ამდენი პრობლემა ხო არ იქნებოდა რა თქმა უნდა თქვენც რო სიტუაციის სინამდვილეში მაშინ როდესაც მე სადმე პოლიტიკა ან მედია ეთერებში ან სადმე ესეთი ფორმატი რო ყოფილიყო და ვიღაცას გაერჩა რომ რა გინდა ძმაო რა პრეტენზია გაქვს მითხარი და აი იქნება და გეთანხმები ხვდები რა გინდა რა მაგას კი ბატონო მაშინაც და გარკვეულწილად დღესაც ხდება მედია სივრცის ჩაკეტვა მაშინ ხდებოდა და გარკვეულწილად დღესაც ხდება პრინციპში მართლ რეჟიმებს და ამ თქვათ მართლ კლანებს ყოველთვის აწყობს რომ საზოგადოებაში იყოს ურთიერთდაპირისპირებული ჯგუფები რომლებიც საერთო ენას ვერ გამონახავენ და ამის ფონზე გააგრძელოს და აწარმოოს თქვათ საბიუჯეტო ძარცვა იქნება თუ მოსახლეობის ხარჯზე თავისი პოზიციების გამყარება, რაც გვაჯიბის გასქელება და ასე შემდეგ. ეს ყველა მართველი რეჟიმის მით უმეტეს დღევანდელი ჩვენ საქართველოში და ეს მცირე მთავრობის ანტიპოდი რაც არის ეს გაშლილი, გაფართოებული და უზარმაზარი ზომები ჩვენი მთავრობის ამას გულისხმობს ზუსტად იმისათვის რომ თავისი კომფორტის ზონა შეინარჩუნოს და უზრუნველყოს თავისი არსებობის უსაფრთხოება საჭიროა გარკვეული მეხამრედი ჯგუფების არსებობა რომლებზეც გადავა ყურადღება და ამის ფონზე თავის არსებობას უზრუნველყოფს ასე ვთქვათ. ევგენი ერთ კითხვასაც დაგიხსოვთ თუ შეიძლება ბოლოსკენ რო წავიდეთ, კაი ხანეო საუბრობთ
იგივე ჩვენთან რანაირად აი გადაგვეკვეთეთ რაღაცნაირად ხო გადაგვეკვეთეთ მოგვაქციეთ ყურადღება ვიღაცამ მითხრა დღეს რომ იყო დრო როდესაც ძალიან გულანძღავდა მართლა იყო ეგეთ რა კი იყო ესეთი პერიოდი განსაკუთრებით აი ამ მარიხუანას და ამასთან დაკავშირებით იმიტომ ანუ ასე სიღრმისეულად პრინციპში არა მარტო მე, არამედ ბევრ ადამიანს პრინციპში თქვენმა ორგანიზაციამ დაანახა ამ პრობლემის ძირითადი არსი, ანუ ასე სიღრმისეულად ამ თემატიკას ჩვენ არ უყურებდი და არც განვიხილავდით, რომ თქვათ იქა კონკრეტული ადამიანების ბედზე იყო საუბარი და ეს ამ ადამიანების სახელმწიფო ძალადობდა და რომ არ შეიძლება ამ ადამიანების თქვათ მარიხუანას მოწევის გამო დაპატიმრება და ასე შემდეგ. ხო, ეს ამ საკითხებს ჩვენ კანაფით მივიქცეთ თქვენი ყურადღება, ხო? სწორად. არა, კანაფით არ თქვენ გვაკრიტიკებდით მაგაზე თავიდან. გაკრიტიკე, ანუ კრიტიკული დამოკიდებულება მქონდა ამის გამო, მაგრამ ყურადღება და ანუ მისაღები გირჩი გახდა სხვა თემების გამო, მაგალითად, როგორიც არის ეკონომიკური თემების გამო რა. ანუ ეს მცირე მთავრობის იდეა, რომ საჭირო არის მთავრობის ზომის მაქსიმალური შემცირება, საჭირო არის გადასახადების მაქსიმალური შემცირება, საჭირო არის მაქსიმალური დერეგულაცია, ბიუროკრატიული ზომების მაქსიმალური შეზღუდვა. აი ამ თემებმა მიიქცია ყურადღება, იმიტომ რომ ჩვენ როცა ვსაუბრობ თავისუფლებაზე, ადამიანის თავისუფლების თუნდაც ეროვნული თემატიკიდან რო ვიხემძღვანელოთ, ერი შედგება კონკრეტული ინდივიდებისგან. თუ ეს ინდივიდები არ არიან თავისუფლები, ძლიერები, იმავე ეკონომიკურად, ეს ერი ვერ შედგება თუნდაც ეროვნული ღირებულებებიდან ვისაუბროთ და იმისათვის რომ ადამიანმა განახორციელოს თავისი პიროვნული თავისუფლების აქტი, ის უნდა იყოს ეკონომიკურად დამოუკიდებელი, ეკონომიკური დამოუკიდებლობის გარეშე ადამიანი ვერ იქნება თავისუფალი, იმიტომ რომ ადამიანი ეს არის არსება რომ ცოცხალი ორგანიზმი და ამ ცოცხალ ორგანიზმს ჭირდება არსებობის დამოუკიდებელი საშუალებები, დამოუკიდებელი წყაროები და არ უნდა იყოს დამოუკიდებული მთავრობის კეთილნებაზე. არავის არ სურს არც ერთ ადამიანს. პიროვნებად ის შედგება მხოლოდ მაშინ, როცა ეკრება თავისუფლება თვითონ გადაწყვეტოს საკუთარი მომავალი. ხო, ეგ არის რეალურად. დღესდღეობით სწორედ ამას ვხედავ მე, რომ ამ პრინციპების და ამ იდეების განხორციელება ჩვენ საზოგადოებაში შეუძლია გირჩს და ამ ორგანიზაციას. თუნდაც საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვება იქნება თუ შემდეგ სხვა წარბატებებში და სხვა მოქმედებებში, იმიტომ რომ ადამიანებმა უნდა შეიგნონ ერთი რამ, ვერც ერთი რეჟიმი, ვერც ერთი იდეოლოგია მათ სიკეთეს ვერ მოუტანს, თუ ისინი არ იქნებიან კერძო მესაკუთრეები, არ იქნებიან ეკონომიკურად წელგამართულები და ამის მიღწევა შესაძლებელია მხოლოდ მაშინ, როცა შემცირდება სამთავრობო ბიუროკრატია, როცა შემცირდება მთავრობის ზომა, როცა შემცირდება გადასახადები, ეს ბიზნესის ფული იტრიალებს თვითონ ისევ ბიზნესში. ეს ხო არის ეროვნული იდეა. კი ბატონო, ეს არის ეროვნული იდეა. ძდიახ, ამას, ანუ გარკვეულ ეტაპზე ამას ჩვენ ვერც ვარ ცნობიერებდი, მაგრამ დღეს უკვე ვაცნობიერებ და აქედან გამომდინარე, ჩემთვისაც უკვე გირჩის პლატფორმა მისაღები არის და აი ნამდვილად რეალურად ვთვლი, რომ ოღონდ მაგას რა აქ იცი, ევგენი, მეც რო გითხრათ, ანუ სინამდვილეში ჩვენი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ რასაც აი ეხლა რასაც თქვენ ამბობთ, მაგას უკიდურესობამდე ვავრცელებთ. ანუ მაგის გჯერა უკიდურესობამდე. ანუ მაგალითად მე რომ მოვიდეს და ვიღაცა მითხრას, რომ იცი და ვიღაცას აქვს რესტორანი, სადაც არ ვიცი რაღაც სომხებს უშვებს და აზერბაიჯანელებს არ უშვებს და ამის უფლება ამ კაცს არ უნდა კონდესო, მე ვეტყვი რომ კი აქვს ამ კაცს ამის უფლება მეთქი რა. ხვდები რა გასგეუბნები? იმდენად მჯერა. ჩემთვის პიროვნულად ხომ ეს მაინც მიუღებელი იქნება. იმიტომ რომ ჩემთვისაც მიუღებელი იქნება, კაცო, ადამიანად ეთიკურად იქნება, მაგრამ აქ ხო საუბარი არის რომ ძალადობას გამოვიყენებ თუ არა. სახელმწიფო ხო ძალადობაა. ძალადობა არ შენ არ გამოვიყენებია. ხო და მაგაშია აქცია ჩავატარებ. აქცია არა, ხო და მაგაშია რომ აქცია ხო პოლიტიკური მიზნით ტარდება. აქციას აქ მოთხოვნა ნიშნავს რომ მე თუ ხელისუფლება დღეს დამეთანხმება, ეს იმას ნიშნავს რომ მე მას ვთხოვ რომ ესე მოიქეცი. ნუ ამ თემაზე შეიძლება შემდეგ ვჯელობ. კი, ანუ ზოგადად მაგაშია საქმე რომ ჩვენ რაღაცების დათმობა მოგვიწევს იმისთვის რომ მართლა ეს არის ჩვენი ნაციონალური იდეა, ამას ჩვენ კი არ ვიჩემებთ.
აი ეს თქვენი იდეაც იგივეა, ვიღაცის იდეაც იგივეა. იმიტომ რომ ჩვენ გვინდა წესიერად ცხოვრება თითოეულ ადამიანს და არა ჯგუფს, ხო ასეა. თუ ეს ერთად გვინდა, ეს იმას ნიშნავს, რომ მის თავისუფლებას ისეთი მნიშვნელოვანია, რაც არ უნაყლეობად გვეჩვენებოდეს. როგორც ჩვენ. ხო მაგას ნიშნავს. ბატონო, ნაციონალური იდეა და ეროვნული იდეა ის არის, რომ ქვეყანა არ უნდა იმართებოდეს მძარცველი კლანების მიერ. და დღესდღეობით ქვეყანა ძალადობას ნიშნავს ეგ და ჩვენ გვიზარდოთ რომ ძალადობა არ მოგწონს. ანუ კლანი იქნება მოძალადე თუ დიქტატორი თუ იმპერატორი რა მნიშვნელობა? ანუ ამას გულისხმობდა, ანუ რატომ ამბობ, რომ გირჩის პოზიციები და პლატფორმა მისაღებია. რომ დღესდღეობით არც ერთი პოლიტიკური ძალა, ანუ პოლიტიკურ სპექტრს თუ გადავხედავთ, ამ მიმართულებით არ მიდის. ანუ რასაც ქვია მცირე მთავრობა გადასახადების შემცირება და ასე შემდეგ. ყველა ცდილობს რეალურად მიუხედავად იმისა, ვინ რა იდეოლოგიას ქადაგებს და ვინ რა ღირებულებას არის ამოფარებული და ვინ რა ღირებულებით манипуლირებს, ყველა დაჯგუფების და ყველა პარტიის ამოსავალი პრინციპი არის მოვიდეს ხელისუფლებაში იმისათვის, რომ დაიწყოს ბიუჯეტის შეჭმა. მინისტრი დანიშნოს. თავისი ვიღაცა დანიშნოს. დაიწყოს ბიუჯეტის შეჭმა, ანუ ბიუჯეტთან კონდეს მისასვლელი და ხარჯოს ეს ბიუჯეტი და მე დარწმუნებული ვარ უბრალოდ რომ ჯერ ერთი რომ გირჩი დაკომპლექტებული ახალგაზრდა თაობით, გაუსრველი თაობით, ესაც ძალიან დიდი პლუსი არის და დარწმუნებული ვარ რომ გირჩის ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში მისი მიზანი არ არის ეს რომ შემდეგ თავისი ასე ვთქვათ ნათესავები, მეგობრები დაასაქმოს, გაბეროს მთავრობის ზომა და შემდეგ ანუ ბიუჯეტის ხარჯები და ასე შემდეგ ხარჯებით გაიზარდოს თავისი პირადი ჯიბე და ასე ვთქვათ მოიწყოს თავისი პირადი ცხოვრება. ხო, ანუ მე მგონია რომ შეუძლებელი უნდა გავხადოთ. ანუ რეალურად ამოცანა არის რომ ეს უბრალოდ ის კი არა რომ ვიღაცა დამაში დარწმუნდეს, შეუძლებელი უნდა გავხადოთ. ისეთი ორგანიზაცია უნდა შეიქმნას, რომელიც უბრალოდ გამორიცხავს რომ მე გადაწყვეტილება იყოს მიღებული, განსხვავებული. ანუ იდეა მართლა მაგაშია, იდეა შეიძლება იმდენად მარტივია რომ ვიღაცამ დაგცინოს, სინამდვილეში იდეა მდგომარეობს რომ თავი დავანებოთ ადამიანებს, ხო? ანუ შევეშვათ ადამიანების წვალებას. ანუ ძალიან პრიმიტიული ამაზე მარტივი იდეა შეუძლებელი არსებობდეს. დავანებოთ ადამიანების წვალებას. მაგრამ არის ადამიანების კატეგორია, ვინც თვლის რომ უნდა ატყუოს დანარჩენი საზოგადოება იმისათვის რომ მოიწყოს თავის პირად ცხოვრება. მეორე საკითხია რომ მაგალითად ახლა როგორც თქვენ ხვდებით ისე რაღაც გეგმაში გვაქვს რომ შევხვდები რადიკალურად განსხვავებული მოსაზრებების ადამიანებს, რომლების თავარი აზრი მიმართულებით არის ის რომ ადამიანები იმდენად სულელები არიან, რომ მათთვის მართლის თქმას აზრი არ აქვს, მაინც ვერ გაიგებენ. ძირითადად აქამდე გაზდით ხოლმე. ანუ სინამდვილეში სამწუხაროდ ეს ადამიანების ჯგუფი აღმოჩნდებიან ხოლმე მართლები და მოკლედ არ მგონია რომ ჩვენამდე ერთ-ერთი მაგალითი არის აი საპენსიო ფონდის თემა. ანუ ადამიანებს არწმუნებენ რომ ჩვენ ამ საპენსიო ფონდის საკითხებს საპენსიო ფონდს ვაარსებთ იმისათვის რომ უზრუნველყოთ თქვენი მომავალი 30 წლის შემდეგ. სინამდვილეში რა ხდება? სინამდვილეში მოსახლეობას პარავენ ფულს იმისათვის რომ ელიტარულმა ბიზნესმა კაპიტალი მიიზიდოს დამატებითი კაპიტალი და ამ დამატებითი კაპიტალით კიდევ უფრო გაიმყარონ თავისი პოზიციები. ხოლო 30 წლის მერე ამ ხალხს რეალურად ვინ რას გადაუხდის და 30 წლის მერე საერთოდ რა ფორმაცია იქნება მსოფლიოში ეს არავინ არ იცის. ამიტომ ზოგადად 30 წლის მერე საერთოდ რა იქნება? ხო. ანუ ძალიან ბევრი იდეოლოგია, ძალიან ბევრი ღირებულება ეს რეალურად არის სამანიპულაციო ინსტრუმენტი რეჟიმების ხელში იმისათვის რომ უბრალოდ ადამიანები ძარცვონ, სხვა არაფერი და აი ჩვენი ამ გირჩის თავი ამოცანა არის, მე ვიცი, რომ საზოგადოებამდე მიიტანოს სწორედ ეს იდეები და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იდეები მივა საზოგადოებამდე, ამას საზოგადოება გააცნობიერებს და შემდეგ შესაბამისად სათანადო არჩევანსაც გააკეთებს და ეს არჩევნებშიც გამოისახება. მე ამის იმედი მაქვს. უღრმესი მადლობა ევგენი ამ ესეთი სურვილისთვის. მე უბრალოდ გონია კიდე რომ დავამატებდი ამას, რომ ანუ აი თავიდან საუბარი დავიწყოთ იმიტომ რომ რაღაცას არ გააკეთებ თუ რაღაცას არ გჯერა, ხო და მე მართლა მგონია რომ ჩვენ მეთქი იმდენი სამუშაო გვაქვს, რომ აი თქვენ როგორც კონკრეტულად ახლა პატარა მთავრობის იდეაზე მითხარით, ხო? უამრავი ეკონომიკური თემა, რომელიც სხვადასხვა ადამიანებისთვის არის გასაგები, განსხვავებულად, ანუ ერთისთვის ეგ არის გასაგები, მეორისთვის ძალიან მარტივად არის გასაგები, რომ კონკრეტული რეგულაცია აქვს, რომელიც საქმიანობის უფლებას უკრძალავს. ანუ აი ჩვენ რო ვიძახით ხოლმე ადამიანებს ხო არ ესმის დერეგულაცია და რაღაც და რას ნიშნავს და ნიშნავს იმას, რომ
ამ ქვეყანაში ადამიანებს მოქალაქეებს ჰქონდეთ თავისუფლება სხვა ადამიანებთან ისე ვიურთიერთობოთ, როგორც ჩვენ ჩავთვლით საჭიროდ. ანუ სულ აი ამაზეა საუბარი, ელემენტარული, ანუ სიტყვები ქვია ლათინურ რომაული წარმოშობის, მაგრამ მარტივია ძალიან. გქონდეს ადამიანებს ერთმანეთთან ურთიერთობის საშუალება, ისე რომ ვიღაცა ტიპი არ მოდიოდეს და ამას ან არ გვიკრძალავდეს, ან არ გვეუბნებოდეს, რომ გინდა თუ არა ასე იურთიერთობეთო, ხო? ანუ ესეთი რაღაცა არის. ამას რეგულაციებს ყოველთვის ამ რეგულაციებს უკან დგას ყოველთვის კონკრეტული ლობისტების და კონკრეტული ჯგუფების ბიზნეს ინტერესი, სხვა მეტი არაფერი. და ამის უკან დგას ადამიანების ნიჰილიზმი, რომელსაც ეს ამბავი საერთოდ არ აღელვებს და საერთოდ არ აინტერესებს და პოლიტიკა არ გვაინტერესებს თემა რო არის რა. ნიჰილიზმიც და გაუთვითცნობიერებლობა. ჩვენ მოსახლეობა რო აცნობიერებდეს ამ თემას. ანუ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგიხადოთ. ანუ ზუსტად შინაარსიც არის ეს, რომ შეიძლება დღეს ჩვენ ვერ მოვახერხეთ რაღაცა კონკრეტული საკითხის ღრმად განხილვა. მაგრამ მესიჯი ჩვენი საერთო არის ის, რომ ჩვენ მზად ვართ, რომ ნებისმიერ თემა გავმიხილოთ. ანუ არ არსებობს არანაირი თემა, რომელზეც რაღაცნაირად ვიტყვით, რომ აუ ეს რაღაცა არ გვინდა. ან ვიტყდება, ან ჩვენ რაღაცა პოპულისტური არ არის, ან რაღაც, ან ნებისმიერ თემაზე განვიხილოთ, იმიტომ რომ გონია რომ ყველა თემა პოპულისტური გვაქვს. სინამდვილეში ყველა თემა ესეთია, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ყველაფრის გაგებინება შეგვიძლია ადამიანებისთვის მარტივად, თუ დავაჯერებთ, რასაც ვლაპარაკობთ, სერიოზულად ველაპარაკებით და თქვენაირი ადამიანები ზუსტად ამაში გვეხმარებიან, რომ არიან ადამიანები, რომლებსაც კლიშეს დონეზე არსებობს წარმოდგენა, რომ ესენი არიან რადიკალურად ერთმანეთისთვის განსხვავებული ადამიანები. მეც მქონდა მეთქი ეს, მათ შორის ჩემ თავში მაქვს შემჩნეული, რომ იყო დრო, როდესაც ვფიქრობდი, რომ ამ ხალხთან საერთოდ რაზე უნდა ვილაპარაკო, არ ვიცი მეთქი, მაგრამ მე რომ დავფიქრდი, რომ ამ ხალხს რა ჭირს, რატო ფიქრობენ ეგეთ სიგიჟეს. და მე დავინტერესდი, რომ თურმე შესაძლებელია, რომ სხვადასხვანაირად უყურო, თუ იშვიათი გამონაკლისი არსებობს ადამიანი, რომელსაც კონკრეტულად ეკონომიკურად არის დაინტერესებული და მასთან ლაპარაკს აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ის გასაგებია, რომ დაინტერესებულია იმდენად რაღაც თანამდებობის პირი, რომელიც ხელფასს ყოველთვიურად იღებს რაღაცაზე, არ მოვა შენთან, არ დაждდება და გულწრფელად არ დაგიწყოს ლაპარაკს იმ სისულელეზე, რასაც თვითონ აკეთებს ყოველდღიურად, ხო ასეა. ან მის იმედი არც უნდა გქონდეს, მაგრამ დანარჩენთან ღია ვარ, ხო? და ეგ არის ყველაზე დიდი პლუსი მე გვაქვს. კი, რა თქმა უნდა, ანუ ჩვენი საუბრის, ასე ვთქვათ, ფინალისტვის უბრალოდ მე ვიტყოდი ერთ რამეს, რომ ძირითადი მესიჯი არის ერთადერთი რამ, რომ ადამიანს და იგივე ერს ჭირდება ეკონომიკური სახსარი, ეკონომიკური თავისუფლება, კერძო საკუთრება, კერძო კაპიტალი, ნაკლები გადასახადები, თავისუფალი სივრცე ეკონომიკური საქმიანობის განსახორციელებლად. და დღემდე არსებული ყველა რეჟიმი მოქმედებდა სწორედ ამ პრინციპების წინააღმდეგ. და სწორედ ამ პრინციპებიდან გამომდინარე მე ვეთანხმები და ვიზიარებ გირჩის პლატფორმას. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. აუ, იმედი მაქვს, რომ თქვენნაირი განსხვავებული ადამიანები ბევრი მოვლენ ჩვენ სტუდიაში. გაგუჩნდეთ ერთად. ჯერჯერ ანუ ადამიანი არ მინახია, რომელიც აი დამიმტკიცებდა, რომ ეს იდეა ეგრე კი არ არის, აი სხვანაირად იყო რა.